BMG. დილა მშვიდობისა ყველას საქმიანად ვიწყებთ ორშაბათს BMG იწყებს მაუწყებლობას TV პირველზე ბარაქიანი და მშვიდობიანი დღე ყველას სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი დაახლოებით 300 მილიონი ლარით გაზრდილ მაჩვენებელზე იგეგმება დეტალები ამ კვირაში 2018 წლის პირველი 8 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.8%-ია 30 ივნისის მდგომარეობით საქართველოს უცხოელი კრედიტორების 17 მილიარდ 400 მილიონი დოლარი მართებს. თბილისის მერია კი ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის გამოსავლენად კვლევის ჩატარებას გეგმავს. აი, ღამის ეკონომიკის პროექტის ფარგლებში კი ოქტომბერში დედაქალაქის ქუჩის მუსიკის ფესტივალი ჩატარდება. აქ ეთყობა კვლევა ჩატარდა. ქობულეთში სოფელ ციხისძირში ახალი სასტუმრო კომპლექსი მოეწყობა. თბილისიდან რომის მიმართულებით კი პირდაპირი რეისი ინიშნება. სხვათა შორის მინდა იცოდეთ, რომ ინტერნეტ შესყიდვების მოცულობა 10 წელიწადში 66-ჯერ არის გაზრდილი. დილა მშვიდობისა, ვემზადებით ყველა საქმიანი კვირის დასაწყებად. დიდი სამზადისია ახლა ალბათ. ეკრანს მიღმა ყველა ოჯახში ორშაბათის ფუსფუსია დილიდან ამასობაში კი აქ უამრავ თემებზე ვსაუბრობთ საქართველოში განსაკუთრებით ღიმილს მომგვრელია თემები რომელიც ყველაზე მეტად ტირაჟირდება ბევრი ათასობით კილომეტრის იქით კი პირველი ტურისტი მთვარეზე Forbes-ისიდან მთვარეზე აპირებს გაფრენას იაპონელი მილიარდერი არსებობს ესეთი მეგობრებო იუსაკუ მეაძავა უმდიდრესი იაპონელების სიაში იგი 3 მილიარდი დოლარით ხდება მეაძავა იაპონიაში უმსხვილეს ინტერნეტ მაღაზიის მფლობელია მთვარეზე მოგზაურობა იაპონელ მილიარდერს მხატვრებთან მუსიკოსებთან და მოდელიერებთან და რეჟისორებთან ერთად სურს სადაა სამართალი თორე რამდენს გავაყოლებდი ამ პროფესიის მთვარეზე იაპონელ მეაძავას ნეტა იცოდეთ იქნებ იქ მაინც დაელაგებინათ პოლიტიკური დღის წესრიგი დაუცილებს როგორც ამას ახერხებენ ისე წყობრად ბიზინა ივანიშვილის კარზე ხო ისე მთვარეზე მოგზაურობა არ არის უსაფრთხო და ამას თავად ილონ მასკიც ადასტურებს კომპანია SpaceX-ი იაპონელ მილიარდერს მთვარეზე 5 წელიწადში გააფრენს აი რა ფასად ჯერ უცნობია თუმცა მასკი ამბობს რომ ეს NASA-ს ხარჯებს არ გასცდება და დაახლოებით ესე ერთი კაცი ალბათ 70 მილიონი დოლარი დაждდება ამ სამზადისში ილონ მასკს კიდევ ერთი მისი კომპანიის Tesla-ს ხელმძღვანელობის დათმობა მოუწევს. მასკი მარეგულირებელი ორგანოს შეთავაზებას დათანხმდა, არ დათანხმდებოდა და მისი აჯობებდა. ის ჯარიმის სახით 20 მილიონ დოლარს გადაიხდის და თანაც კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობასაც შეელევა. გავრცელებული განცხადების თანახმად მასკი ჯერ რჩება თანამდებობაზე, მაგრამ შემდეგი თვენახევრით 45 დღის განმავლობაში ის უნდა დატოვოს და ამავე განაცხადების მიხედვით მასკს 3 წლით აეგზალება იგივე თანამდებობის დაკავება. ის მარეგულირებლის პირობებს ყოველგვარი გასაჩივრების გარეშე დათანხმდა. მასკის გარდა 20 მილიონის გადახდა თავად კომპანიასაც მოუწევს. მოკლედ კომპანია ასევე დათანხმდა 2 დამოუკიდებელი პირის შეყვანაზე დირექტორთა საბჭოში, რომლებიც ადგილზე დააკვირდებიან არსებულ სიტუაციას, ვინაიდან ცნობილია, რომ მასკი დირექტორთა საბჭოში დარჩება. ეს ყველაფერი კი იმის შედეგია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ფასიანი ქაღალდების ფედერალურმა კომისიამ Tesla-ს ხელმძღვანელის წინააღმდეგ სასამართლოში იჩივლა და ამ საჩივრის მიზეზი მასკის მიერ გაკეთებული განცხადება გახდათ, რომელიც კომპანიის აქციების სრულად ამოსყიდვაზე და მის დახურულ კომპანიად გადაკეთებაზე გახდა, ანუ ბირჟიდან მოხსნაზე. მოსარჩელე მხარე აცხადებს, რომ ამ განცხადებებმა აქციონერების ერთგვარი კი არა და სერიოზული დაბნეულობა გამოიწვია.
მასკს დაასწრეს და მსოფლიოში პირველი მფრინავი ავტომობილი TF1 გაყიდვაში მეგობრებო მომავალ წელს გამოჩნდება ჩინურ ავტო კონცერნში სილი შემავალი ამერიკული კომპანია Terrafuji-ა მსოფლიოში პირველ მფრინავ ავტომობილებზე TF1-ზე შეკვეთებს ოქტომბრიდან მიიღებს დამკვეთები კი კუთვნილ ავტომობილებს მომავალი წლიდან დაეუფლებიან საკუთრებაშიც და ოპერირებაშიც ჰიბრიდული ბენზოელექტრული ძრავით იქნება ეს აღჭურვილი და პროექტის თანახმად ავტომობილში 2 ადგილი იქნება და მის გამოსაყენებლად ასაბრენი ბილიკი იქნება ერთგვარად საჭირო TF1-ის პირველ პარტიას ამერიკელი დამკვეთები მიიღებენ და ავტომობილებს სხვა ქვეყნების მიწოდებასთან დაკავშირებით ინფორმაცია ჯერ არ ვრცელდება ასევე უცნობია მფრინავი ავტომობილი აღარ არის მფრინავი მანქანის ფასი ხოდა ვიდრე პატივცემულები უბრალოდ თანამგზავრის გარეშე მთვარეზე მოგზაურობისთვის ემზადებიან და მავანი მფრინავ მანქანებზე შეკვეთებს იღებენ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა წინასწარი შეფასებებით მიმდინარე წლის აგვისტოში წინა წლის აგვისტოსთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა 2%-ით გაზარდა მიმდინარე წლის პირველ 8 თვეში საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპი ჯამურად 4.8 არის 2017 წელს საქართველოს ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა 2018 წლისთვის კი საქართველოს 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, რაც სავარაუდოდ ახლო მომავალში გადაიხედება და ამალდება. ან იგივე დარჩება. საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2018 წლისთვის საქართველოს ეკონომიკის 5.5%, მსოფლიო ბანკი 4.5%-იან ზრდას პროგნოზირებს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით კი მშენებლობის სექტორში მუშპ-ს კლება ძირითადად განპირობებული იყო იმითი, რომ ეს სფერო წლების განმავლობაში იყო მოუწესრიგებელი და ქაოტურად ვითარდებოდა და უწყებაში აცხადებენ, რომ ბუნებრივია ეკონომიკური ზრდა საერთო ჭრილში უნდა განვიხილოთ. 2018 წლის მეორე კვარტალში ასევე ამბავია, რომ საგადამხდელო ბალანსიც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის პირობებში არის 368.5 მილიონი დოლარი, ეს 901 მილიონი ლარია. მეორე კვარტლის მუშპ-ს 8.9% შეადგინა. ხო, ეკონომიკის სამინისტროს კომენტარზე, რომ კლება მშენებლობაში მოწესრიგებულობის გამო მოხდა აბა სხვა უკეთესი მოიფიქრეთ მეგობრებო, თორემ არც მოწესრიგებული ჩანს მშენებლობა. არც სხვა, გარდა იმისა, რომ შორი ახლოს ცივილკივილია ბიზნესმენების მოგუდული ცხადია. რომ მშენებლობების უმრავლესობა გაჩერებულია და მხოლოდ რჩეულები მუშაობენ. საქმეზე რო ვდგება და ვთხოვთ მეტ ინფორმაციას ან სულაც ინტერვიუს, ბიზნესმენებზე ვსაუბრობ, დამშვიდით საჯარო მოხელეები, ეგრევე წყალში გუბე და პირში წყალი. წყალში გუბე და პირში წყალი. ხოდა გაგიმარჯოთ, მაგ სიმართლით იარეთ, ჩემო ბატონო, წინ და უკან, ზევით და ქვევით. ხო, რა ხდება ბანკებში? აქ დაკრედიტების ზრდა, პორტფელის მაღალი ხარისხი, კარგი მარჟის შენარჩუნება, შესაბამისად რეზერვებზე ნაკლები წნეხი, კაპიტალზე მომგებიანობით, ბაზრის ლიდერობას VTB ბანკი რამდენიმე ძირითადი მახასიათებლით ხსნის, ამას ემატება ძველი სათავო ოფისის გაყიდვიდან მიღებული სოლიდური შემოსავალი, არსებული ტრენდის შენარჩუნებაზე ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ კონცელიძემაც განაცხადა, ჩემო ბატონო, 1 სექტემბრის მდგომარეობით VTB-ს კაპიტალზე უკუგების როეზია საუბარი, ყველაზე მაღალი კოეფიციენტი აქვს 23.1, მას TBC მოსდევს 21.3-ით, Liberty 20.8-ით არის მესამეზე, საქართველოს ბანკი 16.8-ით, ხოლო ბაზის ბანკი მეხუთე პოზიციაზე არის 7.1-ით. VTB ბანკს წმინდა მოგება 74%-ით, ანუ 28.400.000 ლარამდე აქვს გაზრდილი. საკმაოდ ნორმალური მაჩვენებლებია. ხო, აქვე იმასაც ამბობენ, რომ ბანკებმა რეგულატორთან შეთანხმებას მიაღწიესო და ბანკები თავიანთ ზედამხედველთან შეთანხმდნენ. საუბარია იპოთეკაზე შემოსავლების დადასტურება არ გახდება საჭირო, თუ სესხი თანამონაწილეობით გაიცემა.
სექტემბერთან ბოლო შეხვედრებისას ან შეხვედრისას ვერ გეტყვით, ჩვენ არ ვესწრებოდით ამ მნიშვნელოვან შედეგზე მსხვილი ბანკების მენეჯერებმა ისაუბრეს, ამ ეტაპზე 50%-იანი თანამონაწილეობის ვერსია განიხილება. სასესხო კოეფიციენტები შენარჩუნდება საცალო კლიენტებისთვისაც, აგროსესხებზეც ამბობენ, თუმცა აი რა ვერსიებია და ბოლოს რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი, დიახ, არ მოგესმათ. ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდის წიაღსვლებია ეს ყველაფერი, რაც ხდება საფინანსო სექტორთან დაკავშირებით და არა მხოლოდ ბანკებზე, რომლებსაც ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში ამ ინდუსტრიას არა აქვს არც ერთი ადგილი დარჩენილი საიმისოდ, რომ საღად მიესალმოს და დაადასტუროს რეალისტური რეგულაციები და გააპროტესტოს შესაძლო საფრთხეები, რომლებიც არა მხოლოდ მათ, არამედ მთლიანად ეკონომიკას უქმნიან საფრთხეს. მაგრამ ეხლა ამის მოლოდინი დიდი არ მაქვს, ცხადია იშვიათი გამონაკლისების გარდა ბანკები და ბიზნესები ასე იქცეოდნენ, ანუ შედარებით უსახოდ ოდითგანვე, ასე იყო ზუსტად ნაციონალური მმართველობის დროს, ასე იყო მოქალაქეთა კავშირის დროს და თქვენ წარმოგიდგენთ უფრო ადრეც. სხვათაშორის ბანკები არ აპროტესტებენ და არც გულში მღერიან ამირანივით იმის შესახებ, რომ ეროვნული ბანკის კიდევ ერთ ახალდებულებას, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებით დამტკიცებულ დებულებაზე ვსაუბრობ, კომერციული ბანკებისთვის ლევერიჯის კოეფიციენტის მოთხოვნების შესახებ და იცით ბანკები რატომ არ აპროტესტებენ? დაჯექით ხუთიანი. ხუთიანი კი არა, 10-იანი, მაინც რა ბებერი ვარ მოკლედ რა. მოკლედ არ აპროტესტებენ მარტივი მიზეზის გამო. დებულებით განსაზღვრულ ლევერიჯის კოეფიციენტის მინიმალურ მოთხოვნას, რომელიც 5% შეადგენს, საქართველოში მოქმედი ყველა კომერციული ბანკი აკმაყოფილებს. მაშინ ისე დღეს დიდი დღეა და მადლობა BPN-ს სხვათა შორის, რომელმაც 1 ოქტომბერს ამდენი საიუბილეო თარიღი შემახსენა, სწორედ დღეიდან ძალაში რამდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილება უნდა შევიდეს და მე მგონი დიდი ამბავია და თქვენს უნდა გაითვალისწინოთ. 1 ოქტომბრიდან ტაქსის სერვისით მომსახურება ლიცენზიის გარეშე იგრძელება, ასე რომ თუ რეგისტრაცია არ გაგივლიათ და ისე გეგმავთ დღეს მგზავრებს მოემსახუროთ ყოველი ახალი კილომეტრი ჩათვალეთ, რომ 200 წლარიანი ჯარიმის აკიდების რისკია. 1 ოქტომბრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების მესამე ფაზა ამოქმედდება. კერძოდ ოქტომბრიდან ინსპექტირება სავალდებულო იქნება ყველა ავტომობილისთვის, რომლის ძრავის მოცულობა 3000 ან მეტი კუბურია. კიდევ იუსტიციის ან რომელიმე სხვა საჯარო უწყების სახლში რომ არ მოგიწიოთ გათენება. და ეს ასეა. გახსენებთ 2018 წლის 1 იანვრიდან ტექნიკური ინსპექტირება ეხებოდა და ეხება სამგზავრო და სატვირთო ავტომობილებისთვის 1 ივლისიდან სახელმწიფო უწყებების და იურიდიული პირების კუთვნილებაში არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის ეს მოქმედია. მთლიანად ავტოპარკისთვის კი ტექნიკური ინსპექტირება ჯამში 2019 წლის 1 იანვრიდან გახდება სავალდებულო. ეხლა ახალ წელს რაღაცა უკეთესი ადგილი მოიფიქრეთ ვიდრე იუსტიციის სახლში, რომ შეხვდეთ ახალ წელს ან სხვა დღესასწაულებს. ასევე 1 ოქტომბრიდან პოლიეთილენის პარკის წარმოება და რეალიზაცია ხდება დასჯადი, არა მხოლოდ იგზალება. თავდაპირველად აკრძალვა 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკატის პარკებზე გავრცელდება. აი უკვე 1 აპრილიდან კი 2019 წლის ნებისმიერი სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია იქნება აკრძალული. ასევე ოქტომბრიდან ამბობენ, რომ ფიზიკური პირებისთვის კრედიტის აღების პროცესი გამარტივდებაო. სესხლის გაცემისა შემოსავლების შემოწმება ხდება სავალდებულო, აქედან გამომდინარე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურსა და კომერციულ ბანკებს შორის რეალური დროის რეჟიმში ინფორმაციის მიმოცვლის სისტემა ამოქმედდება, რაც გაამარტივებს სესხლის აღების პროცესს იმ ფიზიკური პირებისთვის, რომელთაც დეკლარირებული შემოსავალები გააჩნიათ. კიდევ ამბავი 1 ოქტომბრიდან დიზელის საწვავის ახალი სტანდარტი. კალენდარში შევა 2018 წლის 1 ოქტომბერი. მოკლედ, მიმდინარე წლის 1 ოქტომბრიდან ევროპულ ნორმებთან დაახლოების მიზნით დიზელის საწვავის სტანდარტი ამოქმედდა, კერძო სტანდარტმა ევრო 4-მდე უნდა აიწიოს. უკვე 2020 წელს კი სტანდარტი ევრო 5-მდე ავა.
აღნიშნული რეგულაცია გულისხმობს გოგირდის შემცველობის შემცირებას იმ საწვავში, რომლის იმპორტირებასაც დღეს საქართველოში ხდება. ანუ ახდენენ რეალურად დიზელზეა საუბარი. აი ვინ არის ის კომპეტენტური უწყება, რომელიც შეამოწმებს ევრო 4-ია, თურქმენ 37, ბაქო 26 თუ ჭიჭიკო 51? აი ესეთი კომპეტენტური ორგანო არ ჩანს. ხა თუ ზოგიერთ ტელევიზიაში შემოსავლები რომ მოაკლდება და არ დაერევიან თერმოსებით კომპანიების შემოწმებას, ეგ არ ვიცი და მე კომპეტენტურ ორგანოს პირადად ესეც ვერ ვხედავ. სავალდებულო აუდიტი, ჩემო ბატონო, ასევე 2018 წლის 1 ოქტომბრამდე კომპანიების ნაწილს უკვე სავალდებულო აუდიტის განხორციელება მოუწევს. 1 ოქტომბრამდე სავალდებულო აუდიტის ჩატარება ჰქონდათ კომპანიებს, რომელთა აქტივების ჯამური ღირებულება 50 მილიონ ლარს აღწევს. შემოსავალი 100 მილიონს, ბარაქა მეგობრებო, კარგია, მეტიც უნდა იყოს. დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა საანგარიშო პერიოდში 250-ს აღემატება, ასევე იმ კომპანიებს, რომელთა აქტივების ჯამური ღირებულება 10-დან 50 მილიონ ლარამდეა, შემოსავალი კი 20 მილიონიდან 100 მილიონ ლარამდე და დასაქმებულების საშუალო რაოდენობა, როგორც გითხარით, 50-დან 250-მდე უნდა იყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში, იმ კომპანიებზე, რომელთაც აუდიტი არ ექნება ჩატარებული, ოქტომბრიდან გარკვეული სანქციები ამოქმედება. პირველ ეტაპზე გაფრთხილებაო, მერე ჯარიმა. აი, რამდენია ჯარიმა, ეგეც არ ვიცი. არ ვიცი, ჩემს არყოფნაში საქმიან დილაში გაკეთებულმა განმარტებებმა იქონია გავლენა თუ რა, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან დიდი ამბავი იყო იუსტიციის სახლში ამ ხუთშაბათს და უფრო პარასკევს. ოქტომბერში ეკონომიკური საქმიანობათა რეესტრში კომპანიათა საქმიანობის პროფილის მითითების ვადა იწურებოდა. საუბარია მომეტებული საფრთხის შემცველ მძიმე მავნე და საშიშპირებებიან სამუშაოების განმახორციელებელ კომპანიებზე და აი ამ ტიპის სამუშაოების განმახორციელებელი კომპანიები ვალდებულნი იყვნენ მიმდინარე წლის 1 ოქტომბრამდე დაერეგისტრირებინათ შესაბამისი საქმიანობა რეესტრში, თუმცა ამ ვადამ ოქტომბრის ბოლომდე გადაიწია, სადღაც 6 და რამდენიმე წუთი რო გადაიწია. ბოლო მომენტამდე ეთყობა მაინც იმედი იყო, რომ იუსტიციის სახლი ამ არანორმალურ და აზვირთებულ ტრაფიკს გაუძლებდა. კომპანიებს კიდე ერთი თვე აქვთ, ხოლო უკვე ნოემბრიდან ის კომპანიები, რომელთაც საკუთარი საქმიანობის პროფილი არ ექნებათ მითითებული, 1000 ლარით დაჯარიმდებიან. ხო და იმედია, ეხლა მაინც არ დაელოდებით გიორგობისთვის და იუსტიციის სახლში მიბრძანდებით დღეს. ან ხვალ, მაგალითად, ასე დილის 10 საათისთვის, რომ შვიდად დააკორექტიროთ ახალი კანონის შესაბამისად ამონაწერი და მანდაც არ იდგეთ რიგში. რეგულაციებს კი ჩემო ბატონო, ვინ მოსვლის, ფანტაზიასაც არ უჩივით. არც მარეგულირებლები და არც დამრეგულირებლები. 1 ოქტომბრამდე ერთი თვით ადრე გახსოვთ, ალბათ თამბაქოს კანონით გათვალისწინებული შეზღუდვები შევიდა ძალაში, რომლის მიხედვითაც სავაჭრო ობიექტებში თამბაქოს პროდუქციის გარეხილვადობა იგრძელებოდა და დაუშვებელი იქნება მათი გამოფენა სავაჭრო ობიექტების გარე ვიტრაჟებში. გამოსავალიც აი ესეთი იპოვეს თამბაქოს რეგულაციების ამოქმედის შემდეგ. სრულმა და ხარტმა ბიზნესმა. აგერ ფოტოზე ჩანს თანამედროვე ქართული ამბანის მერვე სიმბოლო T. მოიშტო, წაიშალა და კანონთან შეუთავსებლობის ნაწილის პრობლემაც გადაჭრილია. ეს ფოტო დათვაბზიანიძემ გაავრცელა. ასე რომ წინ კიდევ იმდენი რამ მოხდა, რას მოსვლის ამას და მოდი ერთი გადავხედოთ ორშაბათის ანონსსაც და საკმაოდ საინტერესოდ ვიწყებთ. 1 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ლელა სულაბერიძე, ირინე დარსალია, ვატო ჩხაიძე, ავთანდილ ღოღობერიძე, ლაშა ავალიანი, ელენე ჩომახიძე სამართლის რუბრიკით გვერდდება. დილა საქმიანია TV1-ზე. რაჭაში რთველი იწყება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი რაბრაზიანი ყოფილა ეს ოქროს კაცი ლევან დავითაშვილი, კაცო, ადგილობრივ გლეხებთან არსებულ პრობლემას მოგვარებულად მიიჩნევს. აგვისტოს თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სურსათზე ფასები გაზრდილია.
დედაქალაქის მიწათსარგებლობის გეგმა დაახლოებით 2 კვირაში დამტკიცდება. ვაშა ამშენებას მეგობრებო და დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ამხანაგებო მთავრობა პარლამენტს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს დღეს წარუდგენს, ვადებში ასე ვართ. ფინანსთა სამინისტრომ ბიუჯეტის პროექტი მთავრობას უკვე გადაუგზავნა, რომელიც დაახლოებით 300 მილიონი ლარით გაიზრდება. BMG-ის ინფორმაციით პროექტის მიხედვით მომავალი წლის ბიუჯეტში პენსიების 20 ლარით გაზრდა არის დაგეგმილი და ასევე ჩვენი ინფორმაციით მთავრობა მომავალი წლის ბიუჯეტს 4.9%-იანი ეკონომიკური ზრდით გეგმავს. რეგლამენტის გათვალისწინებით ბიუჯეტის პროექტის გადამუშავება რამდენჯერმე მოხდება, სხვანაირად როგორ შეიძლება. საბოლოოდ კი პარლამენტი დოკუმენტს დეკემბრის ბოლომდე დაამტკიცებს, სავარაუდოდ 20-დან 30 დეკემბრამდე, აგერ თქვენ და აგერ მე. ეს წინასწარი ინფორმაციაა, უფრო დეტალურს BMG მიმდინარე კვირაში შემოგთავაზებთ ჩვენ ველით. როგორც 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს, ასევე მის განმარტებით ბარათს და შესაბამისად ძალიან დავაკვირდებით ცხადია ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს ფინანსურ დოკუმენტს. ანა ლაპიაშვილის დრო არის, ქალბატონებო და ბატონებო. ის კი არის ეს გამართული კახელი და მშვენიერი და მშვენება BMG-ის და საქმიანი დილის, მაგრამ ეჭვი მაქვს რაჭით აპირებს ამბების დაწყებას და ანა წარმატებულად ეს გისურვებ. ხარია რომ კლავერტად. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, რთულს ვერც რაჭაში ვტოვებთ და ამ თემასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით გვექნება ასევე სატელეფონო ჩართვა და ინფორმაციას გავაახლებთ, თუმცა იქამდე ბიზნესი ახლეების პირველი ნაწილი გვაქვს მაყურებლისთვის მომზადებული და მოდით ნახოთ რა ხდებოდა ამ ქვებზე. რაჭაში რთველი წარმატებული იქნება ანონსებს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი, მიუხედავად პრობლემებისა, სეზონისათვის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეგიონის სიახლეებთან საუბრისას. ამბროლაურში მევენახეებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ლევან დავითაშვილმა თქვა, რომ მევენახეებსა და მწარმოებლებს შორის მოლაპარაკება შედგა. მისივე თქმით, მიუღებელია პროცესის პოლიტიზირება. დავითაშვილი ამბობს, რომ საბაზრო კონიუნქტურა დამაიმედებელია და რთველი რაჭაში ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც წინა წლებში და როგორც მთელ დანარჩენ საქართველოში. ამ შეხვედრამდე კი ამბროლაურში მევენახეები ყურძნის ჩაბარებაზე უარს ამბობდნენ და ამის მიზეზად ისინი დაბალ ფასს ასახელებდნენ. აგვისტოს თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სურსათზე ფასები გაზრდილია 3.3%-ით, მედიკამენტებზე ზრდა 10.3%-ია, ბენზინზე 9.9%. საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ განაცხადა ამის შესახებ და აღნიშნა, რომ იმპორტირებულ პროდუქტზე ფასების ზრდის მიზეზი ვალუტის დევალვაცია გახდა. თბილისის მერია ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის გამოსავლენად კვლევის ჩატარებას გეგმავს. მუნიციპალიტეტში შედეგებზე დაყრდნობით საინვესტიციო ყველაზე მიმზიდველი სექტორების გამოვლენას იმედოვნებენ. კვლევამ უნდა მოიცვას ზოგადად ქალაქის ეკონომიკური მდგომარეობა, ეკონომიკური სექტორების ანალიზი, უმუშევრობის დონის განსაზღვრა, დასაქმების მაჩვენებელი, მოსახლეობის ეკონომიკური პოტენციალი, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ასევე ამ კვლევის მიხედვით უნდა განისაზღვროს ეკონომიკური სექტორების მიხედვით ზრდის პროგნოზი 2018-22 წლებისათვის. ანალიზის საფუძველზე კი საბოლოოდ უნდა შეირჩეს არანაკლებ 5 საინვესტიციო სექტორი, რომელთა გასავითარებლადაც მუნიციპალიტეტი იმუშავებს. კომპანიის გამოსავლენად, რომელმაც ეს კვლევა უნდა მოამზადოს, მერიამ ტენდერი გამოაცხადა და ამისთვის 171,000 ლარი გამოყო. დოკუმენტი ხელშეკრულების გაფორმებიდან 45 დღეში უნდა მომზადდეს იმ კომპანიის მიერ, რომელიც ამ ტენდერში გაიმარჯვებს. თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის ინფორმაციით, დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა დაახლოებით 2 კვირაში დამტკიცდება. ბითაძემ აღნიშნა, რომ დოკუმენტში, როგორც მერის, ასევე სამინისტროების შენიშვნებია გათვალისწინებული. მისივე თქმით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შენიშვნები, რომელიც სრულად აისახა დოკუმენტში. ეს დოკუმენტი ძალაში 2019 წლის 1 იანვრიდან შევა. თბილისის განვითარების გენერალური გეგმის პროექტზე მუშაობა, რომელიც 2030 წლამდეა გაწერილი, რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა.
საკრებულოში გამართული შეხვედრის შემდეგ მაია ბითაძეს თბილისის მერთან ერთად რიყის პარკში მოუწია წასვლა, სადაც მოსახლეობისათვის ეკოსერვის ჯგუფის მიზნების და ახალი ტექნიკის წარდგენა იყო დაგეგმილი. ეკოსერვის ჯგუფის დირექტორი განმარტავს, რომ ჯგუფი მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განვითარებას განაგრძობს და მომავალი წლისათვის 2 ერთეული წყალმზიდით, 1 შესაწამლის სპეცმობილით და კუნძულების ამომღები აგრეგატით სხვა ტექნიკურ აღჭურვილობასთან ერთად განახლდება. შეპოსე ეკოსერვის ჯგუფი თბილისის მერიამ ამ წლის მარტში დაარსა. კომპანიის ძირითადი საქმიანობის სფერო კი პარკების, გამწვანებული ურბანული ზონების შადრევნების და სასმელი წყლის სოკოების მოვლა პატრონობა არის. ასევე მაგისტრალურ ქურჩებზე არსებული მწვანე ნარგაობის სხვა ფორმირება თბილისსა და მის შემოგარენში სანიტარულ ჭრასთან ერთად. 12-13 ოქტომბერს კი დედაქალაქში ღამის ეკონომიკის პროექტის ფარგლებში ქუჩის მუსიკის ფესტივალი ჩატარდება. ფესტივალი 2 ლოკაციაზე, დედაენის ბაღში და პუშკინის სკვერშია დაგეგმილი. ასევე იქნება პატარა ლოკაციებიც განახლებული აღმაშენებლის ტერიტორიაზე და ასე შემდეგ. ღამის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელი სერგი გვარჯალაძე ამბობს, რომ ფესტივალში 150-მდე მუსიკოსი მიიღებს მონაწილეობას, მათ შორის იქნებიან უცხოელი შემსრულებლებიც. მისივე თქმით, წლის ბოლომდე დაგეგმილია რამდენიმე აქტივობა. როგორც იცით, წარმატებით მიდის ქუჩის მუსიკოსების აქტივობა რიყის პარკში, ამბობს გვარჯალაძე და აღნიშნავს, რომ უკვე მიმდინარეობს მუშაობა ღამის მუსიკოსების ასოციაციასთან, რათა თბილისობის მომდევნო კვირაში ამ ყველაფერს უკვე ფესტივალის სახე მიეცეს. მუცოს რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში დასრულდება. ფინალური ეტაპის სამუშაოების სანახავად ადგილზე მიხეილ გიორგაძე, განათლების მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრის პირველი მოადგილე და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი იმყოფებოდნენ. სამინისტროს ინფორმაციით, პროექტის დამასრულებელი ეტაპი სოფლის ზედა უბნის სრულ რეაბილიტაციას და ციხესოფლის ინფრასტრუქტურულ მოწყობას ითვალისწინებს. მათივე განმარტებით, ავთენტური იერსახე სრულფასოვნად დაებრუნებს ზედა ტერასის ყველა ციხე-კოშკი და მათი კონსტრუქციული ელემენტები. რეაბილიტაციო პროცესის საწყისი 2 წლის განმავლობაში კი უწყობის საბიუჯეტო დანახარჯების ოდენობამ 2014-15 წლებში 1.450.000 ლარი შეადგინა. მომდევნო 3 წლის განმავლობაში კერძო საქველმოქმედო ფონდის მიერ იქნება ხარჯები გაღებული. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა ჩინეთის ჯანდაცვისა და სამედიცინო ტურიზმის ასოციაციის პრეზიდენტს უმასპინძლა. ფონდის ინფორმაციით, სტუმრები საქართველოს სამკურნალო კურორტებითა და ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალით ინტერესდებიან. შესაბამისად, შეხვედრაზე მხარეებმა ტურისტული შესაძლებლობები და სპორტული და აქტიური ტურიზმის გლობალური ტრენდები განიხილეს. ამავე შეხვედრაზე საუბარი იყო საქართველოში ჩინელი ტურისტების მოზიდვის გასატარებელი ღონისძიებების საკითხზეც. ქობულეთში სოფელ ციხისძირში წლების განმავლობაში ამორტიზებული ინფრასტრუქტურის ნაცვლად ახალი სასტუმრო კომპლექსი მოეწყობა. უძრავი ქონება ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში პირობებიან ელექტრონულ აუქციონზე გაყიდა 220 ბიჯით, საბოლოო ფასი კი 810.000 ლარი იყო. აუქციონის პირობების მიხედვით ყიდველი უძრავ ქონებაზე თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სასტუმრო კომპლექსს მოაწყობს. თბილისიდან რომის მიმართულებით პირდაპირ რეისი ინიშნება. 28 ოქტომბრიდან MyWay Airlines რეგულარულ ფრენებს კვირაში 2 ჯერ შეასრულებს, ხუთშაბათობით და კვირაობით. ერთი გზის ფასი კი, როგორც კომპანიაში აცხადებენ, 320 ლარიდან იქნება. 2 გზის ბილეთის შემთხვევაში 633 ლარიდან დაიწყება ფასები. ავიაკომპანია პირდაპირ ფრენებს ამ დროისათვის თბილისი-ბუდაპეშტის მიმართულებითაც განახორციელებს. ფრენები კი კვირაში 2 ჯერადად არის დანიშნული. ტურიზმის თემა საინტერესოა Forbes-ისთვისაც. Forbes Georgia's აგვისტოს-სექტემბრის ნომერში მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის ურა პოლორიკაშვილის ინტერვიუ გამოაქვეყნეს, სადაც საუბარია საქართველოს ტურისტულ სექტორში არსებულ გამოწვევებზე, წარმატებებზე და სამომავლო გეგმებზე. რა რეკომენდაციებს აძლევს პოლორიკაშვილი საქართველოს მთავრობას ტურიზმის ინდუსტრიის განვითარების თვალსაზრისით და რას ასახელებს ის უშუალოდ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის პრიორიტეტებად? ექსკლუზიური ინტერვიუს დეტალებს ახლა მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, დილამშვიდობის.
მშვიდობის ანე. საქართველოს ტურიზმის განვითარების უშუალებელი პოტენციალი აქვს მდიდარია თავისი მატერიალური და არამატერიალური მემკვიდრეობით, თბილი მასპინძლები და ცხოვრების ადგილობრივი წესები კი მას ახალი და პოტენციური ტურისტებისათვის საყვარელ დანიშნულების ადგილად აქცევს. გასულ წლებში საქართველოში განხორციელებული წარმატებული ეკონომიკური რეფორმები შეგვიძლია გარეთ თუ შიდა ტურიზმის მნიშვნელოვან მასტიმულირებელ ფაქტორებად მივიჩნიოთ. საჭიროა ქვეყანამ გააუმჯობესოს მისაწვდომობა და მეტი ყურადღება დაუთმოს მომსახურების ხარისხს. ასე შეაფასა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა ზურა პოლოლიკაშვილმა საქართველოს ტურისტული პოტენციალის დადებითი და უარყოფითი მხარეები, ხოლო კითხვაზე შეუძლია თუ არა ტურიზმს მდგრად განვითარებამდე მიგვიყვანოს პასუხობს, რომ ტურიზმი მდგრადი განვითარების ლიდერი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი ეკონომიკურ, სოციალურ და ეკოლოგიურ ასპექტებთან დაკავშირებულ ინტეგრირებულ პოლიტიკურ სტრატეგიებს ეფექტიანად განკარგავენ და დააკოორდინირებენ პასუხისმგებლიანი მეტწილეები. ტურიზმი პრაქტიკულად არც ერთ ეკონომიკურ აქტივობას არ ჰგავს. ის ერთმანეთთან სხვადასხვა ტრადიციულად დაკავშირებულ სექტორს აკავშირებს. მაგალითად, არაა შემთხვევითი, რომ გაეროს გენერალურმა ასამბლეამ 2017 მდგრადი განვითარების წლად გამოაცხადა. ისი მიზანიც მდგრადი ტურიზმის, როგორც განვითარებაში წვლილის შემტანის შესახებ ცნობიერების ამაღლება და ყველა მეწილის მობილიზება, ერთობლივად მუშაობის მიზნით, რათა ტურიზმი პოზიტიური ცვლილებების კატალიზატორად იქცეს. ასევე ინტერვიუში ერთ-ერთი მთავარი აქცენტი ტურისტულ სექტორში უსაფრთხოების ნორმებზე გამოხილდა. პოლოლიკაშვილის თქმით, უსაფრთხოება ამჟამად ნომერ პირველი გამოწვევა და გლობალური დღის წესრიგის განუყოფელი ნაწილია, რომელიც გამკლავებას საჭიროებს. ამიტომაც მომდევნო წლებში მთავარ პრიორიტეტად სწორედ უსაფრთხო და უხარბეზო მგზავრობის უზრუნველყოფა სახელდება. გარდა ამისა, მომდევნო წლებში მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია მომართული იქნება განავითაროს პირობები ანტრეპრენიორობისა და ინვესტიციისათვის ტურიზმში, იმისათვის, რომ ტურიზმის ზრდა მეტ ინვესტიციად, მეტ სამუშაო ადგილად და უკეთეს ცხოვრებად გადაიქცეს საქართველოში თუ მის ფარგლებს გარეთ. მარიამ, რეკომენდაციებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო იქნებოდა დარწმუნებული ვარ, მისი პასუხები რა არჩევები მისცა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის თანამდებობაზე ყოფნისას უკვე ტურიზმის განვითარების მიმართულებით საქართველოს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ანა პოლოლიკაშვილის თქმით, საქართველოს აქტიური პრომო კამპანიები უნდა ჩაატაროს ისეთ მაღალშემოსავლიან ბაზრებზე, როგორებიც არის ჩრდილოეთ და დასავლეთ ევროპა, ჩრდილო-აღმოსავლეთ აზია და ჩრდილოეთ ამერიკა. ხოლო ტურისტული ადგილი ხარისხის ნიშნით უფრო კონკურენტული რომ გახდეს, ამისათვის მნიშვნელოვანია ერთი მხრივ კერძო სექტორის სტიმულირება და წახალისება, მეორე მხრივ კი ტურიზმისა და სასტუმრო ინდუსტრიების განათლების სისტემაში ინვესტირება. ეს მიდგომა გააუმჯობესებს უნარ-ჩვევებს, განათლების დონესა და სპეციალიზირებულ ტრენინგ პროგრამებს, ხოლო საბოლოოდ ეს ყველაფერი მაღალი ხარისხის სამუშაო ბაზარს უზრუნველყოფს. ამიტომ მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობამ განაგრძოს ტურისტული და სასტუმრო სფეროს წამყვანი სკოლებისა თუ ინსტიტუტების მოზიდვა ქვეყნის ბაზარზე. და ბოლოს დავამატებ იმასაც, რომ Forbes-ისთვის მისცემულ ინტერვიუში პოლოლიკაშვილმა ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის პრიორიტეტებზე და მათ გეგმებზეც ისაუბრა, რომლის თანახმადაც მთავარი ამოცანა გრძელვადი ამ პერსპექტივაში მდგრადი, უფრო მოქნილი, უფრო კონკურენტიანი სექტორის ჩამოყალიბებაა განვითარების, ინკლუზიური ზრდისა და სამუშაო ადგილების შექმნის მიზნით. უფრო მეტი დეტალი კი ტრადიციულად Forbes Georgia's ფურცლებზე შეგიძლიათ ამოიკითხოთ. მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო ინტერვიუ. უნდა გამოვიტყო, რომ მეც გავეცანი ამ ინტერვიუს და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესოს ნახავს მკითხველიც და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელიც. ახლა კი დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვას გავეცნოთ და მას გიორგი წარმოგვიდგენს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე კიდევ 10 მილიონი დოლარი შეისყიდა და საშუალო შეწონილმა გასულთმა კურსმა 2.61 შეადგინა კვლავ. აგვისტოში ვადაგადაცილებული სესხები 22.200.000 ლარით არის გაზრდილი და ჯამში 404 მილიონ ლარს გაუტოვდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელიში 1.7% იყო. დანარჩენ ვალუტებსაც შეეხება ევრო გაუფასურდა 3 ლარი და 3 თეთრი ღირს, თეთრნახევრით არის გაუფასურება, ლირას ფასი 53 თეთრია, ფუნტ სტერლინგის შესაძლებლად კვლავ 3 ლარი და 51 თეთრი დაგჭირდება. ეხლა კი მინდა რომ გადავიდეთ უკვე საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვაზე.
მე მგონი მათ ქებამაც აწყინა, ყოველ შემთხვევაში ტურბულენტი ადგილზეა. ამ მიზეზებს უკვე თავად ლევან თაღიაშვილი გვეტყვის, რომელიც ტრადიციულად წარმოადგენს ორშაბათობით ამ მიმოხილვას. ლევან დილომშვიდობის და რა ხდებოდა საქართველოს საფონდო ბირჟაზე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ან ჯამში ხდებოდა თუ არა საერთოდ რამე? საქართველოს საფონდო ბირჟას მე მგონი წინა კვირას განხორციელებული მსხვილი გარიგებების გამო მართლაც ქება მაწყინა, რადგან 23 სექტემბრიდან დღემდე არც საუჭრო სესიების დროს და არც ფიქსინგის დროს არ დადებულა არც ერთი გარიგება, როგორც ეროვნულ ვალუტაში, ასევე დოლარში, ამიტომ კვლავ მომიწევს პარალელი გავალო უცხოურ საფონდო ბირჟებთან. მოვიყვან ასტონ მარტინის მაგალითს, რომელიც 8 ოქტომბერს აპირებს პირველად საჯარო შეთავაზებას და მათი ვარაუდით აიპოზე კომპანია დაახლოებით 6.17 მილიარდ დოლარს მიიზიდავს, რაც საქართველოს ბიუჯეტზე თითქმის ორჯერ დიდი თანხაა. ამ დროს კი საქართველოში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არც ერთი გარიგება არ იდება და მეტიც. ბირჟის ვებგვერდის მონაცემებით ერთდროულად 19 კომპანიის დელისტინგი განხორციელდა. ოფიციალური ინფორმაციით ამის მიზეზი კომპანიების განცხადება, ანუ მათი სურვილი და ის ფაქტი იყო, რომ თითოეულ მათგანს საუჭრო სისტემაში 6 თვის განმავლობაში არც ერთი გარიგება არ ჰქონდა დადებული. თქვენ ამ კომპანიების სახელწოდებებს ახლა ეკრანზე ხედავთ. აი რაც შეეხება ბირჟის ინდექსს, ის 1 პუნქტით გაიზარდა და ამჟამად 156 პუნქტია. როგორც იცით, ის თითქმის 2 თვეა სწორედ ამ ნიშნულის გარშემო ტრიალებს. და ბოლოს საბაზრო კაპიტალიზაცია კვლავ არ შეცვლილა და ეს თანხა 2 მილიარდ 257 მილიონ ლარში ადგენს. იმოდი ვიქონიოთ, რომ მომავალ კვირას მაინც არ მოგვიწევს იგივეს გამეორება და ისევ დაიდება მსხვილი გარიგებები, რომელიც ჩვენს კაპიტალის ბაზარს ასე ჰაერივით სჭირდება. ლევანს მადლობა. ვინაცვლებთ ანა ლაპიაშვილისკენ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექო ამინდი იქნება. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგიერთ რაიონში იწვიმებს კიდეც იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. დასავლეთში შესაძლოა იყოს ძლიერიც. სოხუმში 28 გრადუსი იქნება, ბათუმში უნალექო ქოჩაევის დღე და 30 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ხობულეთში, ოღონდ აქ 1 გრადუსით ნაკლებია ნავარაუდები. ფოთში 28 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 31, ზუგდიდში 28 და ოზურგეთში 29. ონში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იქნება, გორში 25, ცხინვალში 24, მარნეულში 25 გრადუსი და რუსთავში 24 გრადუსი. ახალციხეში 25 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც 25 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში მხოლოდ 19. ახალქალაქში 20 გრადუსს ვარაუდობენ, სტეფანწმინდაში მცირე წვიმას და 16 გრადუსს, თელავშიც ასევე მცირე წვიმა იქნება და 24 გრადუსი. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს მცირედით, სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი იქროლებს 7-12 მეტრი წამში, მაქსიმალური ტემპერატურა კი იქნება 23 გრადუსი. ანას მადლობა, შემოდგომა იკრებს ძალებს. ჩვენს ვიქოქებით და ვიდრე პირველ სტუმარს ვიმასპინძლებთ, კიდევ ერთხელ გადავხედოთ დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერებს და სხვადასხვა თემებს. 1 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ლელა სულაბერიძე, ირინა დარსალია, ბატო ჩხაიძე, ავთანდილ ღოღობერიძე, ლაშა ავალიანი, ელენე ჩომახიძე სამართლის რუბრიკით გვირთდება. დილა საქმიანია TV პირველზე. ფარმაცევტული სექტორი ჯანდაცვის სისტემის მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ამაზე ისიც მიუთითებს, რომ ჯანდაცვის მთლიან დანახარში წამყვანი წილი 36% კვლავ მედიკამენტებზე დანახარს უჭირავს. წამლების ძირითადი დამფინანსებელი კვლავ შინამეურნეობებია, ეს ცოტა სტატისტიკური ტერმინოლოგიით, მეგობრებო, ხოლო სახელმწიფოს წილი მცირეა, 1%.
რადგან მედიკამენტებზე დანახარჯის ზრდის ტემპით ხასიათდება, ფონდი კურაციოს მკვლევარები პროგნოზირებენ, რომ 2022 წლისთვის ან წლამდე, უпростоრად დანახარჯი წელიწადში საშუალოდ კიდევ 7.5%-ით გაიზრდება. ყველა ეს მონაცემი საერთაშორისო ფონდის კურაციოს ჯანდაცვის ბარომეტრის მე-11 ტალღაში ასახული, რომელიც ყოველ 6 თვეში ერთხელ ტარდება და იყენებს სტანდარტულ ელექტრონულ კითხვას ჯანდაცვის სფეროში მიმდინარე პროცესების შესახებ დარგის სპეციალისტების მოსაზრებებს და მოლოდინების წარმოსაჩენად. საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, ბარომეტრის მე-11 ტალღა სწორედ ფარმაცევტულ სექტორზე ფოკუსირდა და ნახლა წარმოგიდგენთ ჯანდაცვის სპეციალისტების მოსაზრებებს არსებულ მნიშვნელოვან საკითხებზე. ამ კვლევას მიმოვიხილავთ დილა სულაბერიძე საერთაშორისო ფონდ კურაციოს მკვლევარი არის ჩვენთან ერთად დილიდან. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტობრივად ის ძირითადი რიცხვები, რომელიც ამ კვლევიდან არის წარმოდგენილი, გიორგი უკვე გაგვაცნო. რას გვაჩვენებს მე-11 ტალღის კვლევა? კი ბატონო, მოგახსენებთ. ფარმაცევტული სექტორი რატო ავირჩიეთ? ეს უკვე ბრძანეთ, რომ ნამდვილად აქტუალური თემაა, რადგან შინამეურნეობების ტვირთია მედიკამენტების ფასები. ამიტომ ბარომეტრის ეს ტალღა ფოკუსირება გავუკეთეთ ამ მიმართულებაზე და ვკითხეთ დარგის სპეციალისტებს და ექსპერტებს, რომლებიც დიდი ხანია უკვე ჯანდაცვის სფეროში მოღვაწეობენ, აზრი იმ გამოწვევებზე, რომელიც სფეროში არსებობს და ასევე რა ნაბიჯები გადაიდგა სახელმწიფოს მხრიდან ამ გამოწვევების აღმოსაფხვრელად და რა რისკებს უკავშირებენ ისინი ამა თუ იმ ახალ ინიციატივას. ვიდრე აი ამ გამოწვევებზე, იგივე ახალ ინიციატივებზე გადავიდოდეთ, კიდევ ერთი ციფრის მოტანა მინდა. ეს გახლავთ შინამეურნეობების, ანუ შინამეურნეობა იგივე ოჯახი არის, სტატისტიკურ ტერმინოლოგიას თუ განმარტავთ, ოჯახების იმ 20%-ის, რომელიც უღარიბესია საქართველოში, ამ მოსახლეობის 90% განიცდის კატასტროფულ დანახარჯს მედიკამენტის გამო. ეს გამოავლინა 2017 წელს მსოფლიო ბანკის ანგარიში იყო მოყვანილი ეს ციფრი და კიდევ ახალი კვლევის მონაცემით საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევა, რომელიც ჩატარდა გაეროს ბავშვთა ფონდის ეგიდით, იქაც იყო ნათქვამი, რომ მოსახლეობის დაახლოებით 30%-ს, მე-13-ს 27.8%-ს განსაკუთრებულ პრობლემად მიაჩნია მედიკამენტის შეძენა. რაც შეეხება გამოწვევებში ექსპერტებმა და სპეციალისტებმა, ბარომეტრის რესპონდენტებმა ისაუბრეს მედიკამენტების ფასზე და ხელმისაწვდომობაზე, ნომერ პირველ გამოწვევად ეს ასახელდა, ასევე მედიკამენტების ხარისხი, სუსტად რეგულირებული ფარმაცევტული ბაზარი და პოლიპრაგმაზია. აი ამ ყველაფრის აღმოსაფხვრელად კი ვკითხეთ, რა გატარდა ბოლო 6 თვეში. და ნომერ პირველ, ასე ვთქვათ, წარმატებულ ნაბიჯად ჩვენმა რესპონდენტებმა მიიჩნიეს უმწევ მოსახლეობისთვის მედიკამენტების, ქრონიკული მედიკამენტების დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების შეძენის პროგრამის ამოქმედება, რომელიც, როგორც ვთქვით, ნამდვილად დაეხმარება მოსახლეობას დაძლიოს კატასტროფული დანახარჯი, რომელიც მას მედიკამენტზე აქვს, როგორც ვთქვით, მათი 90% განიცდის კატასტროფულ დანახარჯს მედიკამენტის შეძენის გამო. ეს ნამდვილად მისასალმებელი ინიციატივაა. ასევე მიიჩნიეს, რომ ელექტრონული რეცეპტების ამოქმედება თბილისის მასშტაბით ეს ნომერ მეორე კარგი ინიციატივა გახლდათ და ასევე მესამე გახლდათ პოლიპრაგმაზიასთან ბრძოლის ახალი ინიციატივა, რომელიც ექიმების, ასე ვთქვათ, დანიშნულების განხილვას მოითხოვს სხვადასხვა სამინისტროს კონკრეტული აპარატის მიერ. თუმცა აქვე დაასძინეს, რომ ეს ინიციატივა შესაძლოა დაკავშირებული იყოს გარკვეულ რისკებთან, ანუ მისი განხორციელება იმისნით, რომ უზრუნველყოთ ნაკლები მედიკამენტის დანიშვნა ექიმების მიერ და შესაბამისად შევამციროთ მედიკამენტების ხარჯი პაციენტებში, რომელიც გამოწვეულია ბევრი მედიკამენტის შეძენის გამო, რომელიც შეიძლება არ სჭირდებოდეს
პაციენტს და ასევე მკურნალობის ხარისხის გაუმჯობესებას შეიძლება შეუქმნას ასე ვთქვათ ვერ განხორციელდეს ეს ყველაფერი ისე კარგად, რადგან პროგრამას ჯერჯერობით არ გააჩნია ელექტრონული ბაზა, რომლითაც ერთიანად ოპერირებას გააკეთებს თქვათ ესა თუ ის სპეციალისტი. ამ თემაზე ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც საუბრობდნენ ჩვენთან, რამდენად აქტიურად ცდილობენ, რომ სწორედ პოლიპრაგმაზია იყოს ამოფრული, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთ თემაზე გავამახვილოთ, აბა 2013 წლიდან მოყოლებული 2.4 ჯერ არის გაზრდილი მედიკამენტების მოხმარება. ესეც აღნიშნული არის ჯანმრთელობის ეროვნულ ანგარიში, რომელიც 2016 წლის მონაცემს მოიცავს. ამავე დროს თქვენს კვლევაში მითითებული არის, რომ დანახარჯის ფორმირებაში ჯიბიდან გადახდილი წილი იკლებს, მაგრამ ხარჯი მაინც გაზრდილი არის მოსახლეობის მხრიდან. რა განაპირობებს ამ ზრდას? არის თუ არა ეს მხოლოდ დამოკიდებული წამლების გაძვირებაზე, რომელსაც გარკვეულწილად ვალუტის თქვათ კურსის ცვლილებაც მოქმედებს და მეორეს მხრივ იგივე პოლიპრაგმაზია, როდესაც ექიმები კიდევ უფრო მეტ წამლს ნიშნავენ, როცა აქვს თქვათ ადამიანს საშუალება, რომ დაზღვევიდან გამომდინარე მიმართოს ექიმს. კი ბატონო, გარკვეულწილად თქვენც უპასუხეთ ამ კითხვას, რა განაპირობებს მედიკამენტის ფასის ზრდას და მოსახლეობაში დანახარჯების ზრდას მედიკამენტზე. ერთი ეს არის ფასების ზრდა, რომელიც შეიძლება ვალუტის კურსის ცვლილებით იყოს განპირობებული, იმიტომ რომ ეკონომიკური სურათი ისეთი გქონდა ბოლო წლებში საქართველოში, რომ ნამდვილად მოახდინა გავლენა მედიკამენტების ფასებზე, მაშინ როდესაც უმრავლესობა მედიკამენტის საქართველოში იმპორტირებულია და ადგილობრივი წარმოების წილი არც ისე მაღალია და მეორე პოლიპრაგმაზია, ვთქვათ, დიდი რაოდენობით მედიკამენტების დანიშვნა, რომელიც შეიძლება არ იყოს საჭირო პაციენტისთვის. ხარისხიც ახსენეთ. ხარისხთან დაკავშირებით რა კითხვის ნიშნები არსებობს, ან რამდენად არის ბაზარზე უხარისხო მედიკამენტების პრობლემა? ამ ეტაპისთვის ბარომეტრი სიღრმეში არ ჩასულა, იმიტომ რომ ამის შესახებ გარდა ექსპერტების მოსაზრებებისა, ჩვენ არ გვაქვს სოლიდური გამოკითხვის შედეგიდან რომ შევატაროთ. ამიტომ ამ ეტაპზე შედარებას ვერ მოვახდენთ, რამდენად ვალიდურია სპეციალისტთა მოსაზრებები არსებულ სტატისტიკურ მონაცემებთან. სხვა მხრივ ყველგან შედარდა მონაცემი, სადაც არსებობდა ასეთი სტატისტიკური წყარო. ძალიან საინტერესო მონაცემები იყო საქართველოს შედარება სხვა ქვეყნებთან. მართალია ცოტა წინა წლების მონაცემები იყო, მაგრამ საქართველო ფაქტობრივად ლიდერი არის. ამ კვლევისათვის საქართველოს საგანგებოდ არჩიეთ ამ ქვეყნებთან შესადარებას თუ რამე სხვა კრიტერიუმით იყო, იგივე თქვა სერბეთი ან სხვა დანარჩენი ქვეყნები მოგახსენებთ ამის შესახებაც, ეს ზოგადად სტატისტიკური ინფორმაციის მიწოდება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისთვის ყველა ქვეყნის ვალდებულებაა, რომელიც გაწევრიანებულია ამ ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ, თუმცა ზოგიერთ ინდიკატორზე, იგივე ამ ინდიკატორზე, სადაც ჩვენ წარმოვადგინეთ მედიკამენტებზე დანახარჯი მთელს ჯანდაცვით ხარჯში, ყველა ქვეყანას ეს ინფორმაცია წარდგენილი არ აქვს. ასევე ვეცადეთ, რომ არ აგვიღო ისეთი კარგი ქვეყნები და განვითარებული ქვეყნები, როგორიცაა დიდი ბრიტანეთი და გერმანია, ამიტომ ზოგიერთი ქვეყანა ამ კრიტერიუმით გამოვცხრილეთ და დავტოვეთ ის ქვეყნები, სადაც უახლესი მონაცემი არსებობდა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ვებგვერდზე, მონაცემთა ბაზაში. დილა, მე დარწმუნებული ვარ, რომ კურაციო ამ სიღრმეშიც არ ჩასულა, თუმცა მინდა შეგახსენოთ, თქვენ ეს არ გამოგრჩებოდა არ პირადად და არც მთელ ფონდს და მის მკვლევარებს, არსებობდა ეჭვი, მათ შორის ძალიან მაღალი თანამდებობის პირებისგან, მოქმედი თანამდებობის პირებისგან, რომ ხშირ შემთხვევაში ფარმაცევტულ პროდუქციაზე, წამლებზე, ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან იყო გაუმართლებლად მაღალი მარჟები. საუბარია მოგების კოეფიციენტებზე. მე მესმის, რომ ეს არ იყო კონკრეტულად ამ ტალღის და ამ კვლევის ფაქტორი, მაგრამ ვალუტის კურსის ცვლილების მიღმა. პოლიპრაგმაზიის თემა, რომელიც უმძიმესია და მან მძიმე არის იმ კუთხით, რომ სუბიექტივიზმის ზღვარი არის ძალიან ისეთი გამოწვევა სახელმწიფოსთვის, როგორც თქვენ ამაზე აღნიშნეთ. ეს თემა ოდესმე ამოიწურება თქვენი აზრით, თუ ამ კუთხით რა უნდა გაკეთდეს და გეგმავს თუ არა მომავალში კურაციო საიმისოდ, რომ ესეთ სიღრმეებში ჩავიდეს. კი ბატონო, მოგაწოდებთ ამის შესახებაც ინფორმაცია. ბარომეტრის ასე ვთქვათ, ბარომეტრი ესეთ სიღრმეებში არ ჩადის, თუმცა
თუმცა ჩვენ 2016 წელს ჩავატარეთ კვლევა მოსახლეობაში, უпростоრად მომხმარებლებში არა, ფარმაცევტულ კომპანიების მიერ აფთიაქებში შევედით. ეს კვლევა ჩატარდა სტანდარტული მეთოდოლოგიით, რომელიც მოწოდებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და კვლევის შინაარსი გულისხმობდა მედიკამენტების ფასების და ხელმისაწვდომობის შესწავლას მოსახლეობაში და რა გამოავლინეთ, აი სწორედ აი ამ პუნქტზე მინდა გამომახვილო ყურადღება, რომ მარჟები ჩვენც დავთვალეთ კვლევაში და ვნახეთ, რომ ნამდვილად მაღალი იყო მედიკამენტებზე და განსაკუთრებით მაღალი იყო მარჟები ისეთ მედიკამენტებზე, რომელიც რეცეპტით იყო გამოწერილი, ვთქვათ, რეცეპტს ექვემდებარებოდა. ჩვენ მიზეზები კარგად ვერ ვიკვლევთ, ანუ სიღრმისეულად თვისებრივი კვლევა მას არ დამატებია, თუმცა ვარაუდი ესეთი იყო გამოთქმული კვლევაში ავტორების მიერ, რომ რეცეპტით გასაცემ მედიკამენტებზე ფასების ზრდა სწორედ ფარმაცევტული ინდუსტრიის მიერ სახელმწიფოს ახალ ინიციატივებზე საპასუხო რეაქცია იყო. ანუ გაზრდეს ფასები ისეთ მედიკამენტებზე, რომელიც აუცილებლად რეცეპტით უნდა შეეძინა პაციენტს. გარდა ამისა, ვნახეთ იმ პერიოდში, რომ ძვირადღირებული მედიკამენტები, ანუ ეს არის ბრენდული მედიკამენტები, უფრო ხელმისაწვდომი იყო მოსახლეობა, ანუ უფრო მეტად იყო აფთიაქში, ვიდრე გენერიული დასახელების მედიკამენტი. მაშინ, როდესაც ბრენდული მედიკამენტი გაცილებით უფრო ძვირი ღირს და მოსახლეობას უწევდა ამ ძვირადღირებული. კიდევ ერთი კითხვა. მიუხედავად იმისა, რომ მე-11 ტალღის ეს კვლევა ძირითადად სწორედ მედიკამენტებთან დაკავშირებით არის, აქვე აღნიშნული იყო, რომ იკლო ოპერაციების რაოდენობა დაახლოებით 20%-ზე მეტი იყო, მეგონი კლება აღნიშნული. ეს უკავშირდება თუ არა და თქვენ თუ გაქვთ გარდა ამ კვლევაში მოცემული კონკრეტული რიცხვებისა ინფორმაცია, რამ განაპირობა რეალურად მას შემდეგ, რაც სახელმწიფო დაზღვევა ამოქმედ და ამის შემდეგ ამ მონაცემების კლება. კი ბატონო, მოგახსენებთ ამის შესახებაც. ესეც ანუ 2012-დან 17 წლამდე ვნახეთ ესეთი მკვეთრი ზრდა. 2016 წლამდე და ბოლო ერთ წელს მოხდა 20%-ით შემცირება. 2012-დან 16-მდე 300%-ით იყო გაზრდილი გადაუდებელი ოპერაციების მოხმარება. მაშინ, როდესაც საპასუხო მაჩვენებელი მოსახლეობაში სიკვდილიანობის შემცირებასთან დაკავშირებით არ მიგვიღია. ანუ ეს გულისხმობს ეს ერთგვარ დადასტურება იყო თუ არა თქვენთვის, როგორც ამ სფეროში საკმაოდ ინფორმაციას ფლობთ იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში სწორედ დაზღვევიდან თანხის მისაღებად ზოგიერთი ოპერაციის არასწორი, თქვათ, კვალიფიცირება ხდებოდა. დიახ, ეს ამაზე მიუთითებს, რადგან ეს ორი მონაცემი ერთმანეთთან თანხმოдрაში ვერ მოდის და ერთ და იგივე დინამიკით არ იზრდება, ან არ მცირდება, უნდა შემცირებულიყო უბრალოდ. რაც შეეხება 20%-იან შემცირებას 2016-დან 17 წლამდე ერთი წელი არ არის ისეთი კარგი, ასე ვთქვათ, მოცულობის მქონე პერიოდი, რომ ჩვენ რაღაც ტენდენცია გამოვკვეთოთ. თუმცა შესაძლებელია ეს 20%-იანი ზრდა უკავშირდებოდეს სახელმწიფოს ახალი ინიციატივას აქვე, ანუ დიზაინის ცვლილება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის, რაც გულისხმობს იმას, რომ პაკეტი დიფერენცირდა და ყველას ერთნაირად აღარ მიუწვდება ხელი სახელმწიფოს მიერ მოწოდებულ სარგებელზე, ჯანდაცვით სერვისებზე. ლელა, მადლობა. მადლობა, იმედია მოკლე საუბარში შევძელით, რომ გადაგვეცა ის, რაზეც ფონდი კურაციო მრავალი წელიწადია მუშაობს და ეს მხოლოდ ახალი რა, მე-11 ტალღის ერთგვარი აუთლუკი გავაკეთეთ მონაცემების. ხო, სასაუბრო ამ თემაზე ბევრი იქნება და იმედია ჩვენი პარტნიორები საერთაშორისო ფონდი კურაციოდან გვერდში გვეყოლებიან. დღეს კი ვცნობრობდა ლელა სულობერიძე, კურაციოს მკვლევარი. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ, სტუმარს გავაცილებთ და შემდგომ უკვე გიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით. აგვისტოში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი მკვეთრად შენელდა. უცხოეთში ქართული ბარათებით გადახდებმა წელს $1 მილიარდ გადააჭარბა. შემოსავლების სამსახური სათამაშო ბიზნესის შემოსავლებს სრულყოფილად ვერ აკონტროლებს.
ბიზნესი ახლები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. აგვისტოში საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპი მკვეთრად არის შენელებული. წინასწარი შეფასებით 2018 წლის პირველი 8 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.8%-ით განისაზღვრა, ხოლო აგვისტოსთვის ზრდა იყო 2%-იანი. იანვარში ზრდა 4.4% იყო, თებერვალში 5.9%, მარტში 5.6%, აპრილში 6.9%, მაისში 7.9%, ივნისში 4%, ივლისში კი 4.6%. წინასწარი შეფასებით 2018 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა შეინიშნებოდა საფინანსო საქმიანობის, ვაჭრობის, ტრანსპორტის, უძრავი ქონების ოპერაციების, სასტუმროების და რესტორნების დარგებში. მკვეთრად 8.8%-მდე არის შემცირებული დაღეგეს გადამხდელ კომპანიათა ბრუნვის ზრდა, რამაც 6.100 მილიონი ლარი შეადგინა. საქართველოს წმინდა საერთაშორისო საინვესტიციო პოზიცია 2018 წლის 30 ივნისის მდგომარეობით 22.200 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი მეშეპეს 154.9%-ია. ეროვნული ბანკის ცნობით ეს მაჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით 594.600 დოლარით გაუმჯობესებულია. 30 ივნისის მდგომარეობით მთლიანი საერთაშორისო აქტივები 9.400 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც წინა კვარტლის მაჩვენებელს 203 მილიონი დოლარით ჩამოუვარდება. მთლიანმა საერთაშორისო ვალდებულებებმა კი 22.600 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა კვარტლის მაჩვენებელზე 797.600 დოლარით ნაკლებია. საქართველოს უცხოელი კრედიტორების 17.400 მილიონი დოლარი მართებს 30 ივნისის მდგომარეობით კი საგარეო ბალი 42.700 მილიონი ლარი, ანუ ბოლო 4 კვარტლის GDP-ს 108.7%. მეორე კვარტალში მთლიანი საგარეო ბალი 366.900 დოლარით შემცირდა, აქედან საკურსო ცვლილების გამო 242.400 დოლარით, ოპერაციული ცვლილებების გამო კი 66.100 დოლარით, ფასის ცვლილების გამო 49.9 მილიონი დოლარით არის შემცირებული. ამავდროულად სხვა ცვლილებების გამო ვალით 11.100 დოლარით გაიზარდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით კი საგარეო ვალმა 7.200 მილიონი დოლარი შეადგინა, ლარში ეს თითქმის 18 მილიარდი ლარია, რაც GDP-ს 45% შეადგენს, რომლიდანაც სამთავრობო სექტორის ვალი არის 5.200 მილიონი დოლარი და ეროვნული ბანკის ვალდებულებები აქედან 330.600 დოლარია, ხოლო სახელმწიფო საწარმოების ობლიგაციები და სესხები 801.9 მილიონი დოლარი. 903 მილიონ 800 დოლარი, ასევე GDP-ს 5.6%. საბანკო სექტორის საგარეო ვალი კი 3.800 მილიონი დოლარი არის, რაც შეეხება სხვა სექტორების საგარეო ვალს, მისი ჯამი 5.600 მილიონი დოლარს უტოლდება. უცხოეთში ქართული ბარათებით გადახდებმა კი წელს მილიარდ ლარს გადააჭარბა. ეროვნული ბანკის მონაცემებით იანვარ-აგვისტოში გამოშვებული ბარათებით უცხოეთში განხორციელებული ოპერაციების მოცულობა მილიარდ 97 მილიონი ლარია, რაც 30%-ით მეტია 2017 წლის იანვარ-აგვისტოს მაჩვენებელზე. სტატისტიკაში ასახულია ასევე ბანკომატების, პოსტერმინალებისა და ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციების მონაცემები. აგვისტოს თვეში გადახდების რეკორდული მაჩვენებელი იყო 154 მილიონ 994.000 ლარი, ეს წინა წლის აგვისტოსთან შედარებით 18.7%-ით მეტია. აგვისტოში საქართველოში გამოშვებული ბარათებით უცხოეთში სულ 944.492 ოპერაცია განხორციელდა. შემოსავლების სამსახური სათამაშო ბიზნესის შემოსავლებს სრულყოფილად ვერ აკონტროლებ. ამის შესახებ საუბარია სამსახურის განცხადებაში, რომელთაც უწყება საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვის გამარტივებული წესით ითხოვს. საკონსულტაციო კომპანიამ კი შემოსავლების სამსახურს სათამაშო ბიზნესის კონტროლის და მონიტორინგის სისტემის დანერგვის პროცესში დახმარება უნდა გაუწიოს. კანონმდებლობით სათამაშო აპარატების შემთხვევაში დადებული ფსონი სულ ცოტა 80% მოგებაზე უნდა იყოს გათვალისწინებული და მოგების საშემოსავლო გადასახადი თვის განმავლობაში მიღებული ფსონების ჯამის 7% უნდა იყოს. დღევანდელი მდგომარეობით კი შემოსავლების სამსახურს არ შეუძლია ამ პირობების სრულყოფილი კონტროლი. უწყებაში მიაჩნიათ, რომ კონტროლის სისტემის დანერგვა დროულად უნდა მოხდეს, რადგან მისი არარსებობა გავლენას ახდენს ბიუჯეტის შემოსავლებზე. საკონსულტაციო კომპანიას მომსახურებაში 495.000 ლარს გადაუხდიან.
საქართველოს ბანკმა და საკონსულტაციო კომპანიამ ისორსმა ერთობლივი პროექტის ბიზნეს კაფეს ფარგლებში რიგით მეოთხე შეხვედრა გამართეს, რომელიც ლიდერობისა და კომუნიკაციის თემატიკას მიეწყვა. ამ შეხვედრაზე ორგანიზაციულ ცვლილებებზე, ლიდერობის თავისებურებებზე და ახალი პროფესიის არჩევის საკითხზე კომუნიკაციის ექსპერტმა ისაუბრა. საშა კაცმანი ლიდერობისა და კომუნიკაციის სფეროში უკვე 20 წელია საქმიანობს და ამ ხნის განმავლობაში, როგორც თავად ბანკი ავრცელებს ინფორმაციას, მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციის პროექტი აქვს განხორციელებული. შეხვედრაზე კი მიწვეულები იყვნენ როგორც მოქმედი 40-მდე ორგანიზაციის უმაღლესი რგოლის მენეჯერები, მათ შორის თავად საქართველოს ბანკის პარტნიორი მსხვილი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები. კომპანია Elite Construction Group-ის არეკრეაციო ზონაში მწვანე კოცხზე 2 ცათამბჯენის აშენებას ითხოვს. ლაპარაკია 27 სართულიან ცათამბჯენზე. რადიო თავისუფლება ავრცელებს ამ ინფორმაციას. პროექტში წარმოდგენილია 2 შენობის პროექტი, რომლის ძირითადი ნაწილიც სასტუმრო იქნება, ასევე იქნება საცხოვრებელი და საოფისე ფართები, მოეწყობა კაფე-რესტორნები, საბანკეტო და საკონფერენციო დარბაზები, ფიტნესი ვრცეები და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ინვესტორი 41 სართულიანი შენობის უფლებას ითხოვდა, მერის რეკომენდაციის გათვალისწინებით კი ახლა მხოლოდ 27 სართულიან შენობაზეა მოთხოვნა შეტანილი. აღნიშნავს მერიან მეტრეველი ბათუმის საკრებულოს სხდომაზე გამოსვლისას, მწვანე კონცხზე სასტუმროს მშენებლობის გამო რეკრეაციულ ზონას სტატუსიც შეეცვალა. ბათუმის მერმა ამასთან დაკავშირებით 27 სექტემბერს თქვა, რომ მწვანე კონცხს დიდი პოტენციალი აქვს, თუმცა ის განუვითარებელია. ლაშა კომახიძე ფიქრობს, რომ ცათამბჯენის აშენებაში ცუდი არაფერია. ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით 5-დან 21 ოქტომბრის ჩათვლით ქართული ღვინის დღეები ღვინობის თვე 2018 დაიგეგმა, ღონისძიებები კი რამდენიმე რეგიონსა და დედაქალაქს მოიცავს. ერთი თვის განმავლობაში ქართული ღვინის მოყვარულებს ექნებათ შესაძლებლობა დააგემოვნონ სხვადასხვა რეგიონის ღვინოები და ქართულ კულტურას გაეცნონ. ღვინის დღეები 5 ოქტომბერს თელავში თელავინო 2018-ით გაიხსნება და 21 ოქტომბერს ქართული ღვინის მეხუთე ეროვნული კონკურსით დასრულდება. გაყიდვების მენეჯერი, ოპერატორი და კონსულტანტი საქართველოს შრომით ბაზარზე ყველაზე მოთხოვნადი ვაკანსიების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. როგორც სააგენტოებში აცხადებენ, სხვა პროფესიებზე ვაკანსიების რაოდენობა საკმაოდ მცირეა. ამის შესახებ ინფორმაცია VPN-მა გამოაქვეყნა და გამოცემა წერს, რომ ყველაზე მეტი განცხადება გაყიდვების კატეგორიაში იდება. ამაში შედის გაყიდვების მენეჯერები, კოლ-ცენტრის ოპერატორები და ასე შემდეგ. მოთხოვნადობით ყველაზე მეორე ადგილზე არის კლიენტთა მომსახურება, ოპერატორები და კონსულტანტები, მესამეზე ფინანსები და ბუღალტერია. მეოთხე ადგილს კი სამედიცინო სფერო იკავებს. ხუთეულს სასტუმროები, რესტორნები და კვების სხვა ობიექტების თანამშრომლები იკავებენ. გასული კვირის მიწურულს რაჭა საკმაოდ ხმაურიანი იყო. მევენახეებსა და მწარმოებლებს შორის კი მოლაპარაკება პარასკევის დღის ბოლოს უკვე შედგა. ამის შესახებ თავად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ამბროლაურში მევენახეებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა. ის ამბობს, რომ მიუღებელია ამ პროცესის პოლიტიზირება. ამ განცხადებამდე უქმეებზე რაჭაში რთველის დაწყება საკმაოდ ხმაურით მიმდინარეობდა. რა ხდება ამ დროისათვის რაჭაში ანდრო ასლანიშვილის რთველის საკოორდინაციო შტაბის უფროსი ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სატელეფონო ხაზზე. ამ დროისათვის როგორ მიმდინარეობს პროცესი და დაიწყო თუ არა რაჭაში ყურძნის ჩაბარების პროცესი? მოგესალმებით, მივესალმები მეროს მაყურებელს. დიახ, ნამდვილად უკვე დაიწყო რაჭაში რთველი. ტრადიციულად ღვინის ეროვნული სააგენტოს საკოორდინაციო შტაბი ახორციელებს იმ ფუნქციებს, რაც პრინციპში ჩვენ ტრადიციულად ვაკეთებთ ყოველთვის. კერძოდ დავიწყეთ კომპანიების რეგისტრაცია. ამ ეტაპისთვის საკმაოდ აქტიურობა 20 კომპანია არის დარეგისტრირებული. ასევე მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ დღეის მდგომარეობით უკვე 400 ტონამდე ყურძენია გადამუშავებული. მთელი მიმდინარეობს წყნარ ვითარებაში, მშვიდად გახსნილია. რაც შეეხება პრეტენზიებს, რომელიც არსებობდა ადგილობრივი გლეხების მხრიდან, სადაც ისინი ითხოვდნენ, რომ სახელმწიფოს მხრიდან კვლავ ყოფილიყო ჩართვა ყურძნის ჩაბარების პროცესში. განიხილება თუ არა ეს საკითხი კიდევ და არსებობს თუ არა მსგავსი მოთხოვნა მევენახეების მხრიდან? დიახ, ჩვენ გვქონდა
თველის დასაწყისში გარკვეული კომუნიკაციის ნაკლებობა ერთის მხრივ მევენახეებსა და მეორეს მხრივ კომპანიებს შორის. კერძოდ კომპანიებს მევენახეებს ჰქონდათ ასეთი წარმოდგენა, რომ კომპანიებმა თითქოს მოახდინეს გარკვეული გარიგება ერთმანეთს შორის, რომ ყოფილიყო რაღაცა გარკვეული სტანდარტული ფასი. მეორეს მხრივ კომპანიებსაც ჰქონდათ ასეთი წარმოდგენა, რომ მევენახეებმა მოილაპარაკეს და მათ ჰქონდათ შეთანხმება გარკვეულ ფასზე. შემდეგ ამ პროცესში საფუძველი არსებობდა ამისი, ბატონო ანდრო? აი ფასის დასახელებას არ გქონთ, ვიცით რომ ამაზე არ აპირებთ საუბარს, მაგრამ რამდენად იყო ყველა კომპანიაში ერთი და იგივე ფასი რეალურად? შეთავაზებული სწორედ ამის თქმა მინდა, შემდეგ საქმეში ჩაერთო როგორც საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონ ლევა დავითაშვილი. მან მოусმინა თვითონ მხარეს, აღმოჩნდა რომ არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან ეს არ იყო თქვათ აქ იყო კომუნიკაციის ნაკლებობა, კომპანიების და მევენახეების თანხმდებოდნენ, რომ ყოფილიყო თავისუფალ საბაზრო პრინციპებზე წარმართულიყო ვაჭრობა, არ ყოფილიყო შეთანხმება ასეთი ეგრეთ წოდებული კარტელური შეთანხმება და მოხდა ძირითადი გარიგება იმასთან დაკავშირებით, რომ ხარისხის და მიხედვით რიგ შემთხვევებში გადასული იქნებოდა უფრო მაღალი ფასი, რიგ შემთხვევებში უფრო დაბალი ფასი. ეს ხარებმა საკითხავ დააფიქსირეს, შესაბამისად უკვე შეიქმნა ის საფუძველი, რომ გაწყობილიყო რთველი მშვიდ გარემოში, ცივილიზებულ გარემოში და ასეც მოხდა მეორე დღიდან უკვე დაიწყო ჩაბარება, ნორმალურად მიმდინარეობს პროცესი და ვფიქრობ, რომ ორ-სამ დღეში ძირითადი თვალის ნაწილი დასრულდება. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ესეთი კითხვა მაქვს, გამომდინარე იქიდან რომ პრობლემა ამოიწურა, რომელიც მის კომუნიკაციის იყო, ეს დაუჯდა თუ არა სახელმწიფოს თავისი პრინციპების გადახედვად, ანუ გულისხმობ რომ მონაწილეობს თუ არა ამ პრობლემის მოგვარებაში სახელმწიფო ფინანსურად, თუ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მის კომუნიკაცია, რომელიც მინისტრის და სააგენტოს ხელმძღვანელი პირების ჩართვის შემდეგ ამოიწურა. დიახ, აქ სახელმწიფოს ჩართულობა აბსოლუტურად არ არის, ანუ ის პრინციპები, რაც იყო გაცხადებული, არის აბსოლუტურად დაცული და ეს ყველა მხარისთვის მისაღებია. აქ მევენახეების მხრიდან არ ყოფილა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს სუბსიდიის ნაწილში მოხდეს კვლავ სახელმწიფოს დაბრუნება, სახელმწიფოს მონაწილეობის დაბრუნება. აქ იყო უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ თუ კი იქნებოდა ხარისხიანი ყურძენი, ის განსხვავებული ფასი ჩაბარებული იყო და არ ყოფილიყო კომპანიების მხრიდან შეთანხმება რაღაც გარკვეული რაღაც იქ თანხაზე, რომლის ზემოთაც ისინი არ გადაიხდნენ. თუმცა კომპანიებმა დააფიქსირეს, რომ ასეთი შეთანხმება მათ შორის არ არის და მათი მხრიდან იქნება საფასური გადახდილი ხარისხის და მიხედვით. შესაბამისად, აქ სახელმწიფოს ჩართულობა არის 0 და ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად ესეთი გაგებით არის მიღებული როგორც კომპანიების, ასევე მევენახეების მხრიდან. ერთი კითხვა მაქვს კიდე ამ დროისათვის, როგორც თქვენ თქვით, 400 ტონა არის უკვე გადამუშავებული, ჯამში რა ჭაში რა ოდენობის მოსავალს ელოდებით? წელს მინდა გითხრათ, რომ როგორც კახეთში ალბათ მოგეხსენებათ, რომ 180,000 გადაჭდა უკვე გადამუშავებული ყურძნის რაოდენობა, რაჭაშიც არის უხმოსავლიანობა, აქ ასევე არის შემომატებული ახლად გაშენებული ვენახების მოსავალი და გასულ წელს თუ იყო დაახლოებით 700 ტონა გადამუშავებული, წელს 2 მაგს ველოდებით. და ვფიქრობთ, რომ აი ეს 3 დღის განმავლობაში ამინდების ხელს გვიწყობს ამაში, ძირითადად მოხდება აი ამ ნედლეულის გადამუშავება. და ბოლოს, ვიდრე რაჭაში გადაინაცვლებდით, მილევად რეჟიმში მყოფ რთველზე გესაუბრეთ ბოლოს, როცა ჩვენთან იყავით პირდაპირ ხაზზე, ვითი დასრულდა ბატონო ანდრო, ანუ დაახლოებითი მონაცემები, რა სავარაუდო შემოსავალს უყურებს კახეთში ფერმერების, ფერმერები არ არიან სამწუხაროდ ჯერ, მაგრამ გლეხების შემოსავალი და საბოლოო ჯამში წინასწარი მონაცემები რა არის კახეთში რთველისა? დიახ, ესე იგი, როგორც უკვე ვახსენე, 180,000 ტონას გადაჭდა გადამუშავებული ყურძნის რაოდენობა, რაც არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. საკმაოდ, დიახ, შემოსავლებმა 244,1 მილიონ ლარს მიაღწია.
ესეც არის საკმაოდ რეკორდული მაჩვენებელი და სამსახუროა. ჯერჯერობით კახეთში რთველი შტაბი კვლავ განაგრძობს ფუნქციონირებას. ყოველდღიური ჩაბარების და ხარისხმა იკლო რა თქმა უნდა, თუმცა ჯერჯერობით მცირე რაოდენობები კვლავ არის დარჩენილი, განსაკუთრებით აქ საუბარია საგარეჯოს მუნიციპალიტეტზე, საიდანაც ნაწილობრივ თბილისშიც გაედინება ყურძენი, თუმცა ნაწილობრივ ასევე მიდის ინდუსტრიული გადამუშავების კუთხით. ვფიქრობთ, რომ უახლოეს დღეებში კახეთში სრულად იქნება ათვისებული პოტენციალი და დაახლოებით 1 კვირა 10 დღის ვადაში რთველი პროცესი დასრულდება. ბატონო ანდრო, მადლობელი ვარ. მადლობა ანასგანაც, ანდრო ასლანიშვილი, რთველი საკოორდინაციო შტაბის უფროსი, რვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე, ამჯერად უკვე რაჭიდან გვიერთდებოდა, ანა მე მგონი ინფორმაცია ამოწურული 1400 ტონა რაჭაში საკმაოდ კარგი შედეგი არის, ნამდვილად ასეთი მონაცემი არც ერთხელ არ ქონია, მათ შორის საქმიან ეთერებში დაანონსებული, რომ რთული ასეთ მასშტაბს გასწვდებოდა რაჭაში, თუმცა ველოდებით საბოლოო შედეგი როგორ იქნება და რა თქმა უნდა გავაახლებთ ინფორმაციებსაც. მართალია რაჭაში ჯერ ისევ რთველია, კახეთშიც მიმდინარეობს სამუშაოები, მაგრამ დედაქალაქში დარბიან, გუშინ ყოველწლიური საერთაშორისო გარბენი გაიმართა თბილისის მარათონი, რომელიც პროპაგანდას ჯანმრთელი ცხოვრების წესს და ქველმოქმედებას უწევს. სხვა კომპანიებთან ერთად ტრადიციულად მარათონში Herbalife Nutrition-იც იყო ჩართული, რომელიც საერთაშორისო გარბენის გენერალური სპონსორი გახდათ. ან წუთებში სტარტს იღებს თბილისის მარათონი, რომლის მონაწილეებს 21 კილომეტრიანი დისტანციის გადალახვა ყველაზე სწრაფად მოუწევს. დროა ჩვენ შევუერთეთ მარათონს და გავიგოთ, ვინ მივა პირველი ფინიშის ხაზამდე. თბილისის მარათონი ყოველწლიური საერთაშორისო გარბენია, რომელიც პროპაგანდას უწევს ჯანმრთელი ცხოვრების წესსა და ქველმოქმედებას. მარათონი ორგანიზებულია Heidelberg ცემენტის მიერ, თბილისის მერიის მხარდაჭერით და გერმანიის საელჩოს პატრონაჟით. ტრადიციის მიხედვით, Heidelberg ცემენტი ყოველწლიურად არჩევს ბენეფიციარს და უხდის თანხას, რომელიც თბილისის მარათონზე რეგისტრაციის დროს შენატანებისგან გროვდება. ამგვარად, ყველა მარათონელი და ღონისძიების მონაწილე ქველმოქმედებაშია ჩართული. ერთ-ერთი ყოველწლიური მონაწილე და წელს კი უკვე გენერალური სპონსორიც Herbalife Nutrition-ის გუნდი გახდა. კომპანია Herbalife Nutrition-ია 150-ზე მეტი საერთაშორისო და რეგიონალური სპორტული ღონისძიების სპონსორია. საქართველოშიც არ არის ეს პირველი გამოცდილება, უკვე რამოდენიმეჯერ მივიღეთ მონაწილეობა მსგავს ღონისძიებებზე. წელს კომპანია Herbalife Nutrition-ი მთავარი სპონსორი გახლავთ, რითაც ძალიან მოხარულები ვარ. 38 წელია გახსნილია მსოფლიოს ბაზარზე და ჩვენი მთავარი ძირითადი მიმართულება გახლავთ დაბალანსებული კვება, ჯანსაღი ცხოვრების წესი და შესაბამისად სწორედ ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება. Herbalife Nutrition-ის გუნდი უკვე 5 წელია რეგულარულად იღებს მარათონში მონაწილეობას. წელს კომპანიამ პირველად გადაწყვიტა, რომ გენერალური სპონსორიც გამხდარიყო. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ქველმოქმედებისთვის თანხების შეგროვება გახდა. დღევანდელი დღე არის ზეიმი, ძალიან დიდი ზეიმი. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის. ესეთი ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს ძალიან ხშირად. ჩვენს ორგანიზაციაში დაფიქსირებული არიან ადამიანები, რომლებიც პროფესიონალურად არიან დაკავებული სპორტით. ამიტომ ველით რომ ძალიან კარგი შედეგები გვექნება. თბილისის მარათონი, one of the best. თბილისის მარათონზე Herbalife Nutrition-ი მონაწილეობას საკმაოდ დიდი გუნდით იღებდა. კომპანიის სახელით დაახლოებით 1000 ადამიანამდე დარეგისტრირდა, რომელთაგან დამსახურებული გამარჯვება ლიკა ნიკოლაძეს ერგო. ჩვენი მიზანიც არის, რომ დაბალანსებული კვებით, რა თქმა უნდა, მივიღოთ საუკეთესო შედეგი. ვარჯიშობთ აუცილებლად წინა სამარათონით და ასე შემდეგ. კმაყოფილებას რაც შეეხება, დიდად კმაყოფილი არ ვარ. თუმცა, რა თქმა უნდა, ყოველთვის მუშაობთ, რომ ჩვენი შედეგი მარათონიდან მარათონამდე გავაუმჯობესოთ, ესე რომ ვთქვათ, რადგან ვართ ესეთი კომპანიის ბრენდის სახე და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შედეგები და მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობის მიღებაც. Herbalife Nutrition-ის გუნდს მათ კაშკაშა ფერის მაისურებს თუ კარგად დააკვირდებით, ყველაფერი ნათელი ხდება. ეს არის პოზიტივი, ეს არის მოზღვავებული ენერგია, რომელიც გარშემო ყველას გადაეცემა. ამ ახალგაზრდებს კი გულგრილად ვერ აუვლით გვერდს. სასიხარულოა, რომ კვირაობით შეიძლება მარათონსაც შეუერთდეთ, მაგრამ აი სამუშაო დღეებში უპირატესობას აშკარად ტრანსპორტს ვანიჭებთ.
ტრანსპორტ საწვავი სჭირდება. ნილონ გურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც საწვავის ფასის ზრდაზე გაგვაცნობს ინფორმაციას, რომელ ბენზინგასამართ სადგურებზე როგორ მოიმატა ფასმა და ზოგადად რა გვიჯდება ავტომობილით გადაადგილება. აქვე ვიდრე ნინი დაიწყებს თავის ჩართვას, გეტყვით რომ მოქალაქეების მხრიდან მშვიდობიანი აქცია დაანონსდა სოციალურ ქსელში საწვავის ფასის მატებასთან დაკავშირებით. იგი შაბათს 6 ოქტომბერს გაიმართება. კარგი, ნინი, დილა მშვიდობის, აბა რა ინფორმაციას მოგვაწვდი გისმენთ. დილა მშვიდობისა, გიორგი, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. დამაიმედებელს ნამდვილად ვერ მოგაწვდით, რადგან 2 დღის წინ ზოგიერთი ტიპის საწვავზე ფასმა კიდევ 5 თეთრით მოიმატა. თავისთავად ჩვენ დავუკავშირდით რამდენიმე კომპანიას, რომლებიც ამ სფეროში ოპერირებენ, მათი საუბრეს საწვავის ფასის ზრდის მიზეზებზე და მათი თქმით, ფასების ზრდა ობიექტური რეალობის შედეგია და ის გამოწვეული არის საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასის მატებითა და ეროვნული ვალუტის გაუფასურებით. არ ამგონია რომ მკვეთრად წავიდეს ევით რომ ისე და სტასტაც მგონია რომ კონკრეტულად ეს ნავთობის ფასის ზრდა წესით არ უნდა გაგრძელდეს შეიძლება რაღაც მომენტის ბალი იყოს არ ვიცი მგონია უფრო რომ პირიქით შეიძლება საერთაშორისო პოლიტიკიდან გამომდინარე შეიძლება პირიქით რაღაც ამ დასტაბილურია სამ ცოტა ჩამოვიდა თუ გაგრძელდა ჩვენ მაგ შემთხვევაში უზურები ვართ რა როდის შეიძლება გაიაფთეს საწვავი ამაზე პასუხი ცალსახად არ აქვთ ვერს დამაიმედებელ პროგნოზს აკეთებენ და ჩვენთან საუბარში ფრეგოს გენერალური დირექტორი რუსუდან რამაზაშვილი ამბობს რომ ფასების ზრდას არამხოლოდ საწვავზე არამედ სხვა პროდუქტებზეც უნდა ველოდოთ რადგან საწვავის ხარჯი ყველა დასახელების საქონლის თვითღირებულების ნაწილია ამ ეტაპზე ბაზარზე საწვავები ძვირდება, დიდი გადამყიდველები, ანუ დიდი ქსელები საწვავის ფასებს ზრდიან. ფაქტობრივად ისინი არ მუშაობენ იმ მარჟაზე, რა მარჟაც არის საკმარისი იმისთვისაც, რომ აი ამ ხელა კომპანიები შეინახო. მაგრამ რეალურად საწვავი რომ გავზარდოთ კიდევ უფრო მაღლა, რითიც ჩვენ დაგვჭირდება რომ შევინახოთ ჩვენი კომპანიები, ფაქტობრივად ხალხი ვეღარ შეძლებს საწვავის შეძენას. იმ შემთხვევაში თუ ლარი მეტად გაუფასურდა, კომპანიები ამბობენ, რომ საწვავის ფასის კიდევ უფრო მატებამ გარდაუვალია. და ეს მოხდება იმ შემთხვევაშიც კი, თუ ბარელის ფასი ამ ნიშნულზე გაჩერდა. საქმიანი დილა, რა თქმა უნდა, დაინტერესდება სამომავლო ცვლილებებითაც, თუმცა მოდი იქამდე მოკლე სიუჟეტი ვნახოთ იმ ბენზინგასამართი სადგურების ფასების დინამიკაზე, რომლებსაც ყოველდღიურად ვსტუმრობთ, შესაბამისად, დილიდან იქნებით საქმის კურსში, რომელი კომპანია გთავაზობთ ყველაზე უფრო დაბალ ფასად საწვავს. საერთაშორისო ბაზრებზე 1 ბარელი ნავთობის ღირებულებამ 80 ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც 2014 წლის ნოემბრის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. საქართველოში ამ ეტაპზე ზოგიერთი ტიპის საწვავის ფასი რამდენიმე ბრენდირებულ სადგურზე 5 თეთრით არის დაკორექტირებული. კერძოდ 27 სექტემბრის მდგომარეობით გალფის ავტოგასამართ სადგურებზე 5 თეთრით არის გაძვირებული ევროდიზელი და 2 ლარი და 54 თეთრი ღირს. ასევე 5 თეთრით არის მომატებული G-Force-ის ევროდიზელის ფასი, რომელმაც 2 ლარი და 62 თეთრი შეადგინა. ამასთან დღეის მდგომარეობით 1 ლიტრი G-Force პრემიუმის ფასი 2 ლარი და 55 თეთრია, მაშინ როცა 4 სექტემბრის მდგომარეობით მისი ფასი 2 ლარი და 51 თეთრი იყო, ხოლო სუპერის ფასი 2 ლარს და 61 თეთრს შეადგენს. ანალოგიური ფასი აქვს სოკარს პრემიუმის ტიპის საწვავზე და ის 2 ლარი და 55 თეთრი ღირს. სუპერის ტიპის საწვავი კი გალფის ფასებთან შედარებით 5 თეთრით არის მომატებული, ანუ 2 ლარი და 65 თეთრი ღირს. რაც შეეხება ვისოლსა და რომპეტროლის ავტოგასამართ სადგურებს, ამ შემთხვევაში ფასი სოკარსა და გალფის ფასებთან შედარებით მომატებულია. კერძოდ ვისოლის ავტოგასამართ სადგურებზე ეკოპრემიუმის ღირებულება 2 ლარი და 60 თეთრია, ანალოგიურია რომპეტროლშიც. 1 ლიტრი ევრორეგულარი კი 2 ლარი და 52 თეთრი ღირს, რაც რომპეტროლთან შედარებით 0,02 თეთრით მეტია და სუპერის ტიპის საწვავის ღირებულება ორივე ავტოგასამართ სადგურებზე 2 ლარსა და 68 თეთრს შეადგენს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კომპანია ფრანჩაიზ ხიდის ეს კომპანია ბროდმაისტერია და ფრანჩაიზი ბაქოში იყიდება. ხელშეკრულებას ხელი ქართული კომპანიის აზერბაიჯანულ კომპანიასთან შეთანხმებაზე გასული კვირის მიწურულს უკვე მოეწერა. ამ ხელშეკრულების მიხედვით კი აზერბაიჯანის დედაქალაქში ბროდმაისტერის სახელწოდების ქვეშ საწარმოს და 5 ფილიალის გახსნაა დაგეგმილი. მას მისლობთ ვატო ჩხაიძეს, ბროდმაისტერის დირექტორს და ავთანდილ ღოღობერძეს საწარმოო საქართველოში მეწარმოების ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელს. აი რა შუაში აწარმოე, ამას მოკლედ გეტყვით, დაფინანსება მიიღეს და 2016 წელს გაიხსნა პირველი ბროდმაისტერის მაღაზია თუ კაფე, ასე შეგვიძლია ვთქვათ, საქართველოში. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პარასკევს ძალიან კარგი ამბავი იყო, როცა ეს სიახლე შევიტყვით და მით უმეტეს პარასკევს თუ გახლავთ ცნობილი შეთანხმება უკვე შედგა. როგორი მიხანია ინტერესი აქვს აზერბაიჯანელებს ბრენდის მიმართ? მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით მივესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ დიდი ხანია დაინტერესება არის უკვე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებიდან, სხვადასხვა კომპანიებიდან ჩვენთან თანამშრომლობაზე. ზოგადად აზერბაიჯანულ მხარესთან მოლაპარაკება დაიწყო. თქვენ გახვედით კონტაქტზე თუ თვითონ დაგიკავშირდნენ? სხვათა შორის ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ თვითონ გამოვიდნენ კონტაქტზე, თვითონ დაგვიკავშირდნენ, იმიტომ რომ ერთი მოლაპარაკება ვაწარმოეთ. უშედეგოთ, მაგრამ შემდგომ უკვე დაგვიკავშირდა ეს აზერბაიჯანული კომპანია, რომელიც დაინტერესდა ჩვენთან თანამშრომლობით და საფხულში დავიწყეთ მოლაპარაკება და პრინციპში ის აღსანიშნავია, რომ სრულად ქართული ბრენდი არის, უბრალოდ სახელი შეიძლება არა ქართულად ჟღერს და ბევრს კითხვის ნიშანიც გაუჩნდა და აქედან გამომდინარე. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენმა დამფუძნებელმა მოიფიქრა ეს სახელი. შესაბამისად მე უკვე პროექტი აწარმოე საქართველოს მეშვეობით განხორციელდა მთლიანი ბროდმაისტერის პროექტი. ჩვენ 2015 წელს გავხსენით საწარმო და 2015 წლის ბოლოდან დავიწყეთ უკვე ჰორეკაზე მუშაობა. 2016 წელს პირველი ფილიალი გავხსენით ზაფხულში, რომელიც დღეს ფლაგმანი არის თაქთაქიშვილის ქუჩაზე. ეხლა უკვე 6 არსებული ფილიალი გვაქვს და გეგმავთ 2 დამატებითი ფილიალის გახსნას და ასევე 2019 საქართველოში გაფართოებას აპირებს. აი 2019 წლის გაზაფხულისთვის გეგმავთ უკვე დასავლეთ საქართველოშიც რომ გავხსნათ საწარმო და როგორც მინიმუმ 2-3 ფილიალი. რა ტიპის შეთანხმება არის აზერბაიჯანელებთან, ანუ ფრანშიზის ხელშეკრულებას ყოველთვის ბევრი ნაირსახეობა ახასიათებს, არის ეს კლასიკური ფრანშიზა თუ ისინი პარტნიორები ხდებიან, ანუ ცოტა მეტი დეტალები. ეს არის კლასიკური ფრანშიზა. ეს არის ერთჯერადი ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა აზერბაიჯანულ მხარესთან, როგორც აღნიშნეთ, საწარმო და 5 ფილიალი გაიხსნება უშუალოდ დედაქალაქში ბაქოში და შემდგომი პუნქტი არის ხელშეკრულებაში თუ ამ 5 ფილიალის მერე დაინტერესება იქნება მათი მხრიდან რომ დამატებითი ფილიალები გაიხსნას, რა თქმა უნდა, ცალკე ხელშეკრულება გაფორმდება ამაზე. ბატონო, ფრანშიზის ფარგლებში საუბარია რომ მთელ რისკს სტანდარტებზე, რომელიც ბროდმაისტერმა ბოლო 3 წლის განმავლობაში დაამკვიდრა, იღებენ აზერბაიჯანელი თქვენი პარტნიორები საკუთარ თავზე. რა ტიპის მონიტორინგით იქნებით თქვენ ჩართულები, თუ თქვენ უბრალოდ იმ ყოველწლიურ გადასახადს მიიღებთ ფის, რაც ამაშია. მე მაინტერესებს ქართული გუნდის ბროდმაისტერის მესვეურების ჩართულობა ფრანშიზის ფარგლებში. ქართული გუნდი ჩართული იქნება მაქსიმალურად პირველ ეტაპზე, სანამ გაიხსნება საწარმო და ფილიალები, ანუ ჩვენ ვიქნებით ჩართული იმ ხრივ, რომ აუცილებლად უნდა შეირჩეს სწორი ლოკაცია, თუ სად გამოვდება ფილიალები, სად გაიხსნება ჩვენი კაფეტერიები და რა თქმა უნდა, ხელშეკრულებით გაწერილი არის საკმაოდ ბევრი პუნქტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ხორციელებთ მონიტორინგს, როგორც მინიმუმ კვარტალში ერთხელ მთლიანი გუნდი ჩავდივართ იმისთვის, რომ ნახოთ თუ როგორ ფუნქციონირებს, რაიმე გადახვევას ხო არ აქვს ადგილი, როგორ არის კონცეფცია შენარჩუნებული, წელიწადში ერთხელ იქნება გენერალური შემოწმება, სადაც უკვე ფინანსურ საკითხებსაც და აბსოლუტურად ყველა დეტალს გავაკეთებთ. შეიძლება ფასი ვკითხო ფრანჩიზაში? ფრანჩიზის ფასი კონფიდენციალური არის, ნორმალურია ეს. კარგი. ცოტა უკან რომ მინდა რომ გადავინაცვლოთ
უბრალოდ როცა იწყებოდა ეს ყველაფერი, მე აღვნიშნე, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მარკეტინგულად გათვლა იმის, რომ ყოფილიყო ავსტრიული სახელი შერჩეული, მთელი ის გეგმა, როცა ავსტრიელი ამ შემთხვევაში პროფესიონალი მცხოვრებლები იყვნენ ჩამოსვლები და ბევრი ეტაპი გაიარა თავად ამ კომპანიამ, რაში დაგჭირდათ აწარმოეს საქართველოში პროგრამა და დღეს რა თანამშრომლობა არის, დაფარული არის თუ არა სესხი და რა მოცულობაზე იყო საუბარი? ზოგადად საკმაოდ დიდ ინვესტიციას მოითხოვს ასეთი ტიპის საწარმოს გაკეთება, რა თქმა უნდა, და პლუს უკვე 6 ფილიალი გვაქვს, როგორც აღნიშნეთ და რომელ ეტაპზე დაგჭირდათ? თავიდან პირველივე ეტაპზე აწარმოე საქართველოს ჩაერთო, მაქსიმალურად ხარი დაგვიჭირა, იმ თვალსაზრისით, რომ გაგვეკეთებინა ცენტრალიზებული მაღალტექნოლოგიური საწარმო. ფაქტობრივად აწარმოე საქართველოს პროექტის გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა ეს პროექტი რომ განხორციელებულიყო, იმიტომ რომ მაქსიმალურად ხელშეწყობა არის ეს სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მონაწილეობისთვის. თუმცა მეორე იდეაში გუნდს რომ გაეყიდა, აღნიშნულ უკაცრავად შეთანხმება რო შემდგარიყო ფრანშიზასთან დაკავშირებით, ის რაც შედგა, რამდენად აუცილებელი იყო გულისხმობ მე მაინტერესებს უთა იურიდიულად თქვენი ჩართულობა. ან ძალიან მაგარია რომ თქვენს ჩაერთეთ ამის პრომოუშენში, თვითონ ფაქტი არის იმდენად მაგარი რომ აწარმოე საქართველოში კი არა, რავი, ვინც გინდა ის ჩართულიყო, ოღონდ ეს ამბავი მაქსიმალურად ყველას გაეგო, ისეთი წარმატება. მეორეს მხრივ მე მაინტერესებს უკვე შემდეგ ეტაპზე თქვენი ჩართულობა რა, როგორ აფასებთ, როგორც ერთ-ერთ თქვენ ბენეფიციარს, ბროტმაისტერს და ამდაგვარი. პირველ რიგში მოგესალმები და მოგესალმებო თქვენი ეთერი და მიულოცა ლატოს და თელმის გუნდს, ასეთი დიდი წარმატება. რაც შეეხება თქვენ კითხვას, როგორც აღნიშნეთ, არის აწარმოე საქართველოს პროგრამის ბენეფიციარი, ისარგება სესხით, იყო თანადაფინანსება, რომელიც დასრულდა და ყველა ვალდებულება კომპანიაში შესრულებული აქვს. დახურულია, კი, ანუ 2015 წელს ჩაერთო და უკვე 2 წლიან თანადაფინანსება დასრულდა. ხოლო ჩვენი ჩართულობა, რა თქმა უნდა, მივესალმებით, ძალიან მოულოდნელი იყო ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ საერთოდ არც იყო იდეაში არ ქონდა ესეთი ამ გათვლილი რა სიტუაციით, რომელიმე ჩვენი კომპანია გავიდოთ აყიდიდა ფრანჩიზას. ჩართულობა ჩვენი აქ არ ყოფილა, იქნა გამომდინარე, რომ ეს არის უთა კომპანიებს შორის მონოპარკების საქმე. გასაგებია. არის თუ არა პრეცედენტი, იდეაში ჩვენ კი გავიგებდით, მაგრამ მსგავსად ბროტმაისტერისა, გულისხმობ წარმატებული ბრენდი, ქართული შექმნილი, თქვენი ფრთის ქვეშ ბოლო წლების განმავლობაში, რომელიც მიყვება ამ ნაბიჯებს და ექნება შესაძლებლობა, რომ დაახლოებით ესეთი შედეგი აჩვენოს. ამ ეტაპზე ვერ გეტყვით ამას, იქნა გამომდინარე, რომ არიან ძალიან ბევრი კომპანიები, წარმატებული კომპანიები, თუმცა მათი განვითარება ამ დონეზე ჯერჯერობით ადრე არის ამასთან დაკავშირებით საუბარი, იმიტომ რომ სულ რაღაც 4 წელია თვითონ ეს პროგრამა ხორციელდება, თუმცა 4 წელი ძალიან მცირე არის, რომ ესე დიდ წარმატებას მიაღწიოს, თუნდაც ბათო, რას გამოყოფთ, რომ მიმდინარე ის არის, ისაც არეზარება პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე აზანზარებს აქეთ-იქით სიტუაციებს და აწარმოებში როგორი ვითარება არის, გულისხმობ ეხლა ამჯერად რა პროექტები ხორციელდება, განახლებული ინფორმაცია თუ შეგიძლია ჩვენ საქმიან მაყურებელს მიაწოდოთ. ხორციელდება ზუსტად მსგავსი პროგრამები, რაც იყო თავიდანვე დაწყებული, ანუ ეს სესხის პროცენტის თანადაფინანსება, ლიზინგის საგნის თანადაფინანსება, მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობა, ასევე ექსპორტიორების ხელშეწყობა. იგეგმება ახალი პროგრამების, რა თქმა უნდა, დანერგვა, თუმცა ამ ეტაპზე თავშევიკავებდი, იქნა გამომდინარე, რომ ზუსტად არ ვიცით თუ დამუშავების პროცესში არის და იდეის დონეზე სხვადასხვა სერვისები, ხო, იდეა ახალი. კი, ვიცი, მაგაზეც გქონდა რაღაც წინასწარი საუბრები. მე წარმატებები მინდა თქვენ გისურვოთ იმ პროექტებს და ყველა ბენეფიციარს. ესე იგი, რა გამოდის, რომ ბაქოში ჩასულებს, ვატო თუ გვეამაყებოდა ანტრე დანახვა, თუ არ ვწდები 2 ადგილას, თუ მე 4 ლოკაციაზეა. უნდა მაპატიოს ახლა ჩემმა ევგენიმ ამ ამბებს რომ შემეშალა ეს 2 წელი, მას სულ მალე რა პერიოდში შეემატება ეს ახალი 5 ლოკაცია გულისხმობ წარმოებასთან ერთად. წარმოება გასაგებია ახლა ქალაქის ცენტრში ვერ ჩაიდგება, მაგრამ ეს ლოკაციები როგორ იქნება და რა პერიოდში გადანაწილდება. საქმე პრინციპში უხეშად რო ვთქვა წინძაგდებული არის იმ თვალსაზრისით, რომ აზერბაიჯანულ კომპანიას უკვე არსებული საწარმო აქვს და საკმაოდ მაღალი
ხარისხის დანადგარები აქვს ჩამოტანილი. პირველ ეტაპზე ხელშეკრულების გაფორმების შემდგომ უკვე მოხდება ის, რომ ჩვენი ტექნოლოგია და ჩვენი გუნდი ჩავა აზერბაიჯანში, კერძოდ ბაქოში და შეაფასებს თუ როგორ და რამდენად სწორად და კარგად აქვს გამართული საწარმო და თუ იმ შემთხვევაში თუ ყველაფერი წესრიგში იქნება და გამაკმაყოფილებელი იქნება, ამოსავალი სწორად გაგიგეთ, ხო? ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ საწარმოს გარეშე გამორიცხული არის მაღალი ხარისხის პროდუქტის შექმნა. შესაბამისად, თუ დააკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნებს, მათი არსებული საწარმო, უკვე ძალიან მალე დაიწყებს ჩემი შემდგომი გუნდი ფილიალების ლოკაციის შერჩევაზე მუშაობას და შესაბამისად მე ვარაუდობ, რომ წლის ბოლოსთვის ერთი ფილიალი მაინც უკვე უნდა იყოს წლის ბოლოსთვის. სხვა ქვეყნებთან თუ არის მოლაპარაკებების მსგავსი შედეგები თუ გველოდება კიდევ რომელიმე მიმართულებით? ძალიან საინტერესო არის ის, რომ აზერბაიჯანულ კომპანიასთან ხელშეკრულების გაფორმების შემდგომ ჩვენს დამფუძნებლებსაც დამარჩენს მეც დამიკავშირდა საკმაოდ ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი. ინტერესი არის ყაზახეთიდანაც, ლატვიიდანაც, ლიტვადანაც და ჩვენთვის ახლა მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს პირველი საფრანჩაიზინგო ხელშეკრულება სწორად გავმართოთ, ყველაფერი იდეალურად ავაწყოთ და მე უკვე უფრო მომზადებულები ვიყოთ ახალი ხელშეკრულების გაფორმებისთვის. ერთი ფაქტი, რაც მინდოდა აღმენიშნა, არის ის, რომ 9-11 ოქტომბერს ლონდონში იმართება ძალიან საინტერესო გამოფენა, ეს brand licensing 2018 არის, რომელიც 3 წელიწადში ერთხელ იმართება და ამ გამოფენაში ბროტმაისტერი თავისი საკუთარი სტენდით იღებს მონაწილეობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და უკვე დაახლოებით 40-მდე კომპანიასთან არის დანიშნული შეხვედრა. ბატონო, ლონდონში წარმატებები დარწმუნებული ვარ, მანდაც მიაღწევთ და ბოლო კითხვა, მდგომარეობს შემდეგში, ხო არ არის კიდევ სხვა ტიპის ბიზნესმა ფრანჩაიზის ხელშეკრულების მიღმა აზერბაიჯანში ბროტმაისტერის წარმოებას და საქართველოს ეკონომიკას შორის გულისხმობ რაიმე ტიპის, ანუ ინტელექტუალური და ცოდნის მხარდაჭერის გარდა, ხო არ იქნება რაიმე ტიპის ნედლეულის მიწოდება აქედან, აი სხვა ესეთი დეტალები თუ ეს პროცესში გაირკვევა? ეს გაირკვევა პროცესში, პირველ რიგში როგორც აღნიშნე, ჩადის ჩვენი ტექნოლოგია უკვე აზერბაიჯანში, უნდა ნახოს იქ არსებული პროდუქტები, თუ როგორ შეესაბამება ხარისხს, თუნდაც ქვილი იქნება ეს თუ რა იქნება, ანუ ყველანაირი პროდუქტი შესამოწმებელი არის, თუ არ დააკმაყოფილებს იმ ხარისხს, რომელიც არის საჭირო ჩვენი პროდუქტის წარმოებისთვის, მაგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ თუნდაც ჩვენი მომწოდებლები. წარმატებები თქვენს პარტნიორებს, ბროტმაისტერის დამფუძნებელს, მეტი ბროტმაისტერი საქართველოს პარტიულ მიზეზის გამო, რომ თუ რაიმეა საამაყო ქართულ ეკონომიკაში, სწორედ ესეთი ფაქტებია, სულ მალე და როგორც ბროტმაისტერის დირექტორმა ვატო ჩხაიძემ ბრძანა, რამდენიმე ლოკაცია წარმოება და სავარაუდოდ ერთი ლოკაცია დიდი ალბათობით წლის ბოლომდე გაიმართება, მაქსიმუმ მომავალი წლის დასაწყისში, ჯამში კი აზერბაიჯანში, მის დედაქალაქში, ბაქოში უკვე მიღმა 4 ლოკაციისა, რომელიც ქართული ანტრე არის წარმოდგენილი, ჩემო ბატონო, უკვე ქართული ბროტმაისტერის 5 წერტილით იქნება წარმოდგენილი, ასე რომ უფრო ამაყათივლით ბაქოს ქუჩებში და ამისთვის მადლობა ბროტმაისტერს. მადლობა ავთო ღობერიძეს, იგი წარმოადგენს აწარმოეს საქართველოში მეწარმეობის ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი გახლავთ. როგორც ბროტმაისტერის დირექტორმა ბრძანა, რომ არა ეს პროექტი და ეს პროგრამა, რომლის მიმართაც ვალდებულებები დაფარული აქვს კომპანიას სრულად, წარმოუდგენელი იყო არა მხოლოდ ფრანჩიზის ხელშეკრულების გაფორმება აზერბაიჯანului, არამედ საერთოდ ეს იდეა განხორციელებული საქართველოში ბროტმაისტერი. სულ მალე უკვე იქნება 8-ზე და კი არა 9-ზე. არა 8-ზე ბოდიში, სწორად 8-ზე. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. დღეიდან ტექნოლოგიების ჩათვლის მისაღებად იმ ავტომობილების ძღოლებმაც უნდა იზრუნონ, რომელთა მანქანების ძრავის მოცულობაც 3000 კუბურ სანტიმეტრს ან მეტი მოცულობის არის. ყველა მანქანა ტექნიკურ დათვალიერებას კი უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან დაექვემდებარება. რაც შეეხება მათ, ვისაც ამ პროცედურის გავლა უკვე სავალდებულოდ უნდა მოესწროთ, მაშინ სახებ მონაცემებს რამდენიმე წუთში გავაახლებთ. სტუმარი გვერდება პირდაპირ ეთერში ირინა დარსალი, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქმიანობისა და ტრანსპორტის სააგენტოს ცხელი ხაზის მენეჯერი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ქალბატონო ირინა, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი და მოდით დავიწყოთ დღევანდელი დღის დღეიდან როგორი ავტომობილების მძღოლებმა უნდა იზრუნონ იმაზე, რომ მათმა მანქანებმა ტექნიკური დათვალიერება გაიარონ და რა ვადაში.
დღეიდან 2018 წლის 1 ოქტომბრიდან პერიოდული ტექნიკური ინსპექტირებისთვის დაიწყო ახალი ეტაპი, ეს გახლავთ მესამე ტალღა. ინსპექტირებისთვის და სავალდებულო ინსპექტირებას ექვემდებარება ფიზიკური პირების საკუთრებაში არსებული მსუბუქი სამგზავრო დანიშნულების ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომელთა ძრავის მუშამოცულობა გახლავთ 3000 კუბური სანტიმეტრი ან მასზე მეტი. როდის არის სავალდებულო, აი რავადაშია სავალდებულო, რომ ეს პირველი ინსპექტირება ჩაუტარონ ავტომობილებს ამოქმედების ეტაპიდან რეგისტრაციისთვისა და რიცხვის ჩათვლით. მაგალითად, ავტოსატრანსპორტო საშუალებების სარეგისტრაციო მოწყობებში ჩანიშნულია ავტომობილის რეგისტრაციის თარიღი. ვაკვირდებით თვესა და რიცხვს და იმის მიხედვით ამოქმედების ეტაპიდან, ანუ 1 ოქტომბრიდან იმ თვემდე და რიცხვამდე გვაქვს ვადა, რომ ჩაუტაროთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. თუ გვაქვს დაახლოებითი მონაცემები, რა რაოდენობის ავტომობილები განეკუთვნებიან ამ კატეგორიას, ვისაც ჯერ არ ეხებოდა და ახლა დაემატებიან ამ ტექდათვალიერების სავალდებულოების კატეგორიებს. დიახ. ანუ 100.000-მდე ავტომობილი ემატება ამ მესამე ტალღას. გასაგებია, ამ დრომდე რამდენ ავტომობილს აქვს გავლილი და სტატისტიკა რომ თუ შეგიძლიათ რომ გაგვიახლოთ, რამდენი პროცენტი აკმაყოფილებს ტექდათვალიერების მოთხოვნებს და რამდენთან გვაქვს პრობლემები? დიახ, 82.000-მდე ავტომობილს ჩაუტარდა ინსპექტირება, 73% ჩაითვალა გამართულად, დაახლოებით 23% ხარვეზდება და 4%-მდე გზაზე გადაადგილება დაუშვებელია 4%-მდე ავტომობილებისთვის. და კიდევ ერთი კითხვა, ქალბატონო ირინა, თუ შეგვიძლია ვთქვათ, ამ დროის განმავლობაში მძღოლებისათვის ხომ არ შექმნილა რაიმე პრობლემები ტრაფიკთან დაკავშირებით, როცა ვსაუბრობთ, რომ შესაძლოა ვერ გამკლავებოდა ის ხაზები, რომლებიც ამ შემოწმებას ახორციელებენ და რამდენად ხელმისაწვდომი არის მოკლედ სხვა ყველა ავტომობილის ფლობელისათვის ტექნიკური დათვალიერება. მსგავსი ფაქტი არ დაფიქსირებულა. საქართველოს მასშტაბით 46 ინსპექტირების ცენტრი ფუნქციონირებს სხვადასხვა ქალაქსა თუ რაიონში, რომელიც აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ ძალიან მშვიდად ჩაუტაროთ ავტომობილებს ინსპექტირება. ირინა, ანუ მარტივად რომ ვთქვა, ტექდათვალიერების თემაზე შეიძლება ითქვას, რომ ტრადიციულად სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით, აქ ავტომოყვარულებმაც, მძღოლებმაც იმარჯვეს იმგვარად, რომ თადარიგი დაჭერილია და 46-მა ტექდათვალიერების პუნქტმა უპრობლემოდ გაატარა ახალი 80.000-მდე ავტომობილი, ავტომანქანა უკაცრავად და არანაირი, ასე ვთქვათ, გადატვირთვა ამ თემაზე არ შექმნილა და შესაბამისად თადარიგსაც ყველანი ჯეროვნად იჭერენ. დიახ, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, ვინაიდან არსებობს ესეთი სერვისი, რომელსაც ცხელი ხაზი 1484 აწუდის მომხმარებელს, ეს არის ვიზიტის დაჯავშნა, ძალიან კომფორტულია მომხმარებლებისთვის, ასე რომ ვიზიტის დაჯავშნაც ხდება ცენტრებში წინასწარ იმ ადამიანებისთვის, რომელთაც მნიშვნელოვანია ყველა წუთი და ჯერჯერობით დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ამ კუთხით, რასაც თქვენ ახლა საუბრობთ, არ დაფიქსირებულა ხარვეზი. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ და მათ შორის იმ ავტომობილების მძღოლებს ვთხოვ, რომ მოდის გიხდით, თუ კი რაიმე საინტერესო დეტალი იქნება დასაზუსტებელი და ბევრი დეტალია ისეთი, რომელიც ჩვენს მომხმარებელს აინტერესებს, აუცილებლად დაგვიკავშირდნენ ხელხაზზე 14.84 სამუშაო დღეებში დილის 9-დან საღამოს 18 საათამდე, რომ მათთვის საინტერესო ინფორმაცია მიიღონ ვადებთან, თანხებთან და ასე შემდეგ ყველა დეტალთან დაკავშირებით, რაც ინსპექტირებას ეხება. მადლობა ირინა დარსალიას, იგი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ცხელი ხაზის მენეჯერი გახლავთ. სულ მალე მასთან ინტერვიუს საიმისოთ, რომ ეს ბოლო მოწოდებაც კიდევ ერთხელ ნახოთ და საჭიროების შემთხვევაში დაუკავშირდეთ ეკონომიკის სამინისტროს სახმელეთო დეპარტამენტს. ძალაშია ცხადია და თუმცა პროცესი ნორმალურად მიმდინარეობს. მე მგონია რომ უფრო მეტად გააქტიურდება ეს ყველაფერი მაშინ, რაც ყველა ავტომობილს ერთიანი შეეხება და მოკლედ 1 იანვრიდან კიდევ უფრო მეტი ყურადღებით უნდა იყვნენ ავტომობილის მფლობელები და მძღოლები იმისათვის, რომ არ მოუწიოთ შემდეგ დაჯარიმება. კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის და ცხოველთა მოყვარულთათვის, ვინც სახლში შინაურ ცხოველს უვლის, მთელი საქართველოს მასშტაბით სოფლის წინააღმდეგ ვაქცინაციის კამპანია მიმდინარეობს. დაავადების საწინააღმდეგო უფასო ვაქცინაცია
როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონებში უფასო ტარდება. მეპატრონეებს კი, ვისაც ცხოველები ყავთ, შეუძლიათ სურსათის ეროვნულ სააგენტოს მიმართონ. რა პროცედურები უნდა გაიარონ და როგორ მიმდინარეობს ზოგადად ეს პროცესი, რისთვის კეთდება ასეთი მასობრივი აქციები? ლაშა ავალიანი, სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსი გსტუმრობს საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პარასკევს 28 სექტემბერს დაიწყო ვაკის პარკში კამპანია, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით უფასო ვაქცინაციას გულისხმობს. ეს გარკვეულწილად ნაწილი არის ძალიან ბევრი მიმართულებით, მათ შორის იმ ევროდირექტივების შესრულებისა, რომელთაც საქართველოში სურსათის უსაფრთხოება და უნებლობა უნდა იყოს და ამაში ევროკავშირის მხრიდან აქტიური ჩართულობა არის. მოდით პარასკევის დავიწყოთ მიმართვიანობა, აქციის მასშტაბები და როგორ შეუძლიათ დაგეკავშირდნენ ცხოველების მეპატრონეები. დიახ, ჩვენ უკვე მე რამდენი წელია 28 სექტემბერს აღნიშნავთ ცოფთან ბრძოლის მსოფლიო დღეს. ეს არის მსოფლიო კამპანია, რომელიც ძირითადად მიმართულია ცხოველთა მფლობელების ცნობიერების ამაღლებისკენ, იმიტომ რომ დღესაც კი გვხვდებიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც ან ავიწყდებათ, ან არ სჯერათ ვაქცინაციისა და სამწუხაროდ მათი ცხოველები არიან რისკის ქვეშ. სურსათის ეროვნული სააგენტო, რა თქმა უნდა, მაგაზეც ვისაუბრებთ, სოფი ვიცით, რომ არის ზოონოზური დაავადება, ანუ ცხოველიდან ადამიანზე გადადის და კლინიკური ნიშნების გამოვლენების შემთხვევაში ის 100%-იან სიკვდილს იწვევს, ანუ მისი მკურნალობა ადამიანებში და ცხოველებში არ ხდება. თუმცა არსებობს საბედნიეროდ ვაქცინა, რომელიც არის ძალიან ძლიერი, მისი იმუნიტეტი ძლებს 1 წლის განმავლობაში, ანუ ჩვენ ცხოველებს უნდა ყოველწლიურად ჩაუტაროთ სოფის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რომ ყავდეს დაცული და ვიყოთ ჩვენც ასევე დაცული. ეს კამპანია წელს ჩვენ აღნიშნეთ როგორც თბილისში, ვაკის პარკში, როგორც ცხოველების ვაქცინაციით, ასევე შემოგვიერთდა ჩვენ მუნიციპალური თავშესაფარი, ანუ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო, რომელიც კატების გარეკნოტების გაჩუქების აქციით იყო დაკავებული, ასევე მთელ საქართველოში მოსახლეობა შეიძლება ჩვენს ოფისებში მისულიყო და ცხოველები მieყვანათ, მაგრამ ასევე განსაკუთრებულად კახეთის ტერიტორიაზე ჩვენ ვეწვიეთ რამოდენიმე სკოლას, სადაც ესეთი ბავშვებისათვის ადაპტირებული საინფორმაციო მასალები დავარიგეთ, რა თქმა უნდა. ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადად აცრა ან ერთჯერადად დახმარება, ეს არის რეალურად კამპანია, რომელიც ცნობიერების ამაღლებას უწყობს ხელს. დიახ, არა, მოდით ესე ვთქვათ, ვაქცინაციის კამპანია მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს. დღეის მდგომარეობით უკვე სექტემბრის მონაცემით 230,000 ძაღლი და კატა არის აცრილი უფასოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ ღონისძიებებს მოგეხსენებათ უფასოდ ვაკეთებთ. უბრალოდ 28 სექტემბერი კიდევ ერთხელ შეხსენების საინფორმაციო კამპანიის იყო. ვაქცინაცია კვლავ გრძელდება, წლის ბოლომდე ჩვენ 250-დან 260,000-მდე ცხოველის ვაქცინაციას გეგმავთ ჯამში და ეს უბრალოდ კამპანიური ხასიათის იყო. ასევე დასრულებისათვის არის სპეციალური საინფორმაციო მასალა, სადაც არის მოცემული როგორც სოფის შესახებ, ასევე ცხოველის მოვლის შესახებ და ასევე ჩვენი ცხელი ხაზი არის, გავიმეორებთ 1501 დაუშვათ თუ შეატყო ვინმემ თავის ცხოველზე უცნაური ქცევა, ჩვენ ვიცით რომ ცოფიანი ცხოველი აგრესიულია, ის საკუთარ პატრონსაც კი კვენს და ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართონ ვეტერინარს, რომ გამოვრიცხოთ ცოფი, ან წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე მიმართონ ექიმს, ვინაიდან ლაშა, რამდენად იზრდება წლიდან წლამდე, თქვენ ბრძანეთ რომ ტრადიციის სახე მიიღო 28 სექტემბრის სტარტმა, ღონისძიებამ ყოველ წელს, რამდენად იზრდება ადეკვატურად მოსახლეობის ენთუზიაზმი და რაც თავარია, ცნობადობა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რამდენად ზარდია სტატისტიკა და მეორე კითხვა, ბარემ გავაერთიანებ თქვენის ნებართვით, რამდენად ესმის საქართველოს მოსახლეობას, რომ საკითხი არ ეხება მხოლოდ კატას ან ძაღლს, რომ არის საუბარი სხვა პოპულაციებზეც და ნებისმიერ აქ ამოვიკითხეთ თბილსისხლიან ცხოველზე. დიახ, ძალიან კარგი კითხვა არის. ჩვენ თუ 2013-2014 წლებში 100,000 ცხოველისაც რომ შევძელით, მხოლოდ ეს მონაცემები წლების განმავლობაში იზრდება. და როგორც გითხარით, 250,000 სულზე ავედით, ანუ მთელი ქვეყნის მოცვას ვაკეთებთ. ძალიან გაგებით ხდება მოსახლეობა, აი ვაკის პარკში მოყავდათ კიდევაც ცხოველები, თუმცა მთელი დანარჩენი წლის განმავლობაში ჩვენ რაიონებში კარ-და-კარ ჩამოვლის პრინციპით მივდივართ. ანუ თითოეულ სახლში შევდივართ, გვეხმარებიან ძაღლის დაჭერა, კატის დაფიქსირებაში და ჩვენ ვცრით. ანუ ეს სერვისი პირდაპირ სახლამდე არის მიტანილი და თუმცა კიდევ უნდა აღნიშნო ის, რომ არის ხოლმე რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ცოტა, მაგრამ მაინც რომელიც იძახის, რომ ჩემ ძაღლს ჯამთელია და არაფერი აცრა არ უნდა. კიდევ ერთხელ მეორებ, ჯამთელობა ცხოველის ვიზუალური და კარგი კვება არაფერ კავშირში არ არის სოფის დაავადებასთან თუ არა.
თუ ის აუცილებლია, აუცილებლად შეხვდება ცოფი, თუ ექნება ცოფიან ცხოველთან კავშირი. კავშირი. მთელი წლის განმავლობაში ახორციელებთ არაერთ პროგრამას იმისათვის, რომ რეალურად ეს უწყვეტი ციკლი არსებობდეს და გაიზარდოს აცრილი ცხოველების რაოდენობა. მე მინდა ეხლა ჩვენს მაყურებელს, მათ შორის როგორც ვიცი, ჩართული არიან მთელ ამ კამპანიაში ევროკავშირის წარმომადგენლობა. მათი კომენტარი და შეფასება მოვასმენოთ, თუ რას ამბობენ ისინი მთელ ამ პროცესთან დაკავშირებით, როცა ბოლო წლებში სტატისტიკა რეალურად გაუმჯობესებული გვაქვს. თავარი გამოწვევა ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით ის არის, რომ ფერმერები ბევრად უფრო კვალიფიცირებულნი და გამოცდილები იყვნენ. რა თქმა უნდა, ამ გამოწვევის წინაშე საქართველო დგას. თუმცა პროგრესი მაინც იგრძნობა. ევროკავშირსა და სურსათის ეროვნულ სააგენტოს მუდმივი კავშირი აქვთ ფერმერებთან და ამ გამოწვევის საპასუხოდ მრავალი რამ კეთდება. შესაბამისად, ასე გაგრძელდება მომავალშიც. ვერც ევროკავშირი და ვერც სურსათის ეროვნული სააგენტო რეალურად ერთი ხელის მოსმენია, თუნდაც წლების განმავლობაში მუშაობთ, ვერაფერს ვერ შეცვლიან, თუ თავად ცხოველების პატრონები არ იქნებიან ინფორმირებულები და მათი ინფორმირებულობა კი გულისხმობს იმას, რომ მათი ცოდნენ, რომ მათი ცხოველების ჯანმრთელად ყოფნა ნიშნავს მათ შორის მათი შვილების, თავად მათი საკვების ჯანმრთელობას და ეს არ არის მხოლოდ ერთი აცრის, თქვათ, შესაძლებლობა ან მათ დაქვემდებარება. მინდა რომ ცოტა უფრო გავშალოთ ეს კამპანიის ნაწილი, რეალურად რას უკავშირდება ყველა ეს აცრა და რეალურად რა უსაფრთხოების უზრუნველყოფას ნიშნავს, როცა ცხოველი არის აცრელი და ჯანმრთელი ცხოველი არის სახლში. თქვენ აღნიშნეთ, რომ სურსათის უნებლობა, თუმცა სანამ სურსათის უნებლობამდე მივალთ, პირველ რიგში ეს არის ცხოველების ჯანმრთელობა. იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციულია ცხოველების ჯანმრთელობა უვნებელ სურსათთან და ასევე უფრო დიდ შემოსავალთან. ანუ ჩვენ თუ ახლა ავიღებთ ფერმის ცხოველებს, მათი ვაქცინაცია, მათი იმუნიზაცია და ჯანმრთელად ყოფნა პირდაპირ კავშირშია ფერმერების შემოსავალთან. სამწუხაროდ ამას ჯერ კიდევ ყველა ვერ აცნობიერებს, ამიტომ სრულიად უფასოდ კარიდან კარის ჩამოვლის პრინციპით დავდივართ და ვთავაზობთ უმაღლესი ხარისხის ვაქცინებს, რომელიც შესაბამის ტემპერატურულ პირობებში გვაქვს დაცული, იმ ძირითად დაავადებებზე, რომელმაც შეიძლება საერთოდ გაუნადგუროს მისი ცხოველები და მოსახლეობა დარჩეს შემოსავლის გარეშე. ეს არის თურქული, ჯილეხი, ბრუცელოზი და რამოდენიმე კიდევ ნოდულარული დერმატიტი და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან დიდი რისკი არის ამ დაავადებების შემოჭრა გავრცელებისა, იმიტომ რომ მეზობელ რესპუბლიკებში საკმაოდ არის და ზოგიერთი დაავადება ჩვენთანაც, მაგალითად ბრუცელოზი ისტორიულად არის საქართველოში, თუმცა ჩვენ ძალიან მაღალი ხარისხის და ძალიან ძვირად ღირებული ვაქცინა შემოვიტანეთ თავშოთ ბრუცელოზთან 2 ლარ, დიახ, რა თქმა უნდა, 2 ლარ ნახევარი იბრძდება ერთი დოზა. წარმოიდგინეთ და მოსახლეობა ხანდახან იძახის, რომ ეს უფასო ვაქცინაა და რა უნდა იყოს კარგი. არა და ეს უფასო არ არის, ჩვენ 8 მილიონი ლარი ბიუჯეტში გამოყოფილი. აი თქვენი საშუალებით 8 მილიონ ლარს ხარჯავს მხოლოდ აი ამ ძირითადი დაავადებების პრევენციისთვის. დაქირავებული ყავს 650-მდე ვეტერინარი და ვეტერინარის დამხმარე ფერშალი, რომ თითოეულ ოჯახში, თითოეულ სახლში, სადაც ეს რისკის შესაბამისად არის განსაზღვრული, მივიდეს და ჩაატაროს ვაქცინაცია. თუმცა გარდა იმისა, ცხოველთა ჯანმრთელობისა, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ როგორც მეტ პროდუქცია ძლევა ასეთი ჯანმრთელი ცხოველი, ასევე უფრო უნებელ პროდუქცია ძლევა, რომელიც ნაწილს ისინი თავიანთ სახლებში იყენებენ, ნაწილს კიდე რეალიზაციას. ჩვენი ევროპელი პარტნიორების ჩართულობა და დახმარება რამდენად არის, ასე ვთქვათ, წარმოსად მე მინდა რომ ეს უფრო მეტად წარმოვაჩინო, რომ ერთი არიან ესენი ჩართულობა, არის ეს ფინანსური, ინტელექტუალური, რა ტიპის დახმარება? პირველი მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ეს ყველაფერი ძირითადად ხორციელდება სახელმწიფო ბიუჯეტით, ამას სახელმწიფო ბიუჯეტი გვიყოფს, თუმცა ძალიან დიდი არის ჩვენი ევროპელი კოლეგების დახმარება. პირველ რიგში ეს არის ინტელექტუალური, ანუ ეს არის საექსპერტო დახმარება, მაგალითად ვაქცინის შერჩევისათვის ვიყენებთ მათ რეკომენდაციებს, ეს არ არის დაუშვათ იმის გამო, რომელი არის იაფი, ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ იმ ვაქცინას, რომელიც რეკომენდირებულია ჩვენი უცხოელი კოლეგების მიერ. მეორე ეს არის არა მხოლოდ ვაქცინის, არამედ ვაქცინაციის კამპანიის პირობებში, ანუ თუ სად როგორ უნდა ჩატარდეს ვაქცინაცია, ასევე ცივი ჯაჭვის პირობებში უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან გვეხმარებიან როგორც სახელმწიფო ბიუჯეტით, ასევე ევროკავშირის დაფინანსებით ჩვენ შევიძინეთ მთელი ჯაჭვით ცივი ჯაჭვის პრინციპისა, ეს არის მაცივარი მანქანა, ეს არის მაცივრები თითოეულ რაიონში, თითოეულ ვეტერინარის სახლში დამონტაჟებული, დაკონტრაქტებული და ასევე ადგილზე მისატანი მაცივრები, ანუ სრულად არის შექმნილი ის ჯაჭვი, რომ ვაქცინა ცხოველთან მივიდეს შესაბამის ტემპერატურულ პირობებში. ასევე ცნობიერების სასამაღლებელი კამპანიები უნდა ვახსენოთ, იმიტომ რომ აი ეს საინფორმაციო მასალებიც მათი თანადგომით არის შექმნილი და ასეთი და
კიდევ მრავალი, ან ყველგან არის, აი თქვენ ხედავთ ევროკავშირის ლოგო, ვინაიდან ეს არის სურსათის ეროვნული სააგენტოსა და ევროკავშირის ერთობლივი ნამუშევარი, აქ ასე ვთქვათ, მასალებით უშუალოდ ინფორმაცია ჩვენია, ხო, აი დაუშვით ისინი ამ ფორმაში და მის ტირაჟირებაში გვეხმარება. რაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემის გადაწყვეტის მათ შორის ცნობიერების ამაღლების და ინფორმაციის არსებობის უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის და მინდა რომ კიდევ ერთხელ უბრალოდ ავხსნო რომ მაშინ როდესაც ცხოველი არის ჯანმრთელი ეკონომიკურ საქმიანობას ჩვენი გაცემის პროფილიდან გამომდინარე აუცილებლად უნდა გავუცოთ ხაზი მაშინ როცა საუბარი არის იმაზე რომ იანვრიდან იგივე რძის და ყველის ნაწარმის ჩაბარებასთან დაკავშირებით თუ კი არ იქნება ცხოველი რეგისტრირებული თუ კი არ იქნება ის ჯანსაღი უბრალოდ ვერ ჩააბარებთ და პრობლემები შეგექმნება და თქვენი შემოსავლის წყარო არ იარსებებს მსგავსი ყველა პროცედურის დაცვა ყველა ვაქცინის გაკეთება არის აუცილებელი რომ ელემენტარულად ჯანმრთელობასთან ერთად ეკონომიკური საქმიანობაც მათ ვისაც მისთვისაც ეს შემოსავლის წყაროს წარმოადგენს და ვისაც არ წარმოადგენს და საკუთარი მოხმარებისთვის საკუთარი ოჯახის წევრებისთვის ჭირდება აუცილებლად იყოს ბოლომდე და სრულად დაცული. და კიდევ ერთი ვიდრე ბოლო კითხვებით მიმართავთ ლაშა ავალიანს, სწორედ მან ბრძანა და ნუ რა ვიცი ნუ დარჩება შტაბ-ეშტილება, რომ ვაქცინაცია ცოფის საწინააღმდეგო ეს არის უფასო სერვისი. არა, არც ერთ შემთხვევაში საკმაოდ დიდი თანხა, 8 მილიონ ლარზე მეტი დაუხარჯავს სახელმწიფოს ამ მიმართულებით და ნებისმიერი ბენეფიციარი, ნებისმიერი ცხოველისა უნდა იცოდეთ, რომ დაახლოებით $2.5 ჯდება თითო ვაქცინა, ამიტომ სახელმწიფომ ამაზე საკმაოდ სერიოზული თანხები გაიღო. ეს თქვენი თანხებია, ჩემი, თქვენი, ანასი, ლაშასი, თქვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან არის და შესაბამისად იმის ფობია ნუ გექნებათ, რომ რახან უფასოა, როგორი ეფექტური იქნება. ეფექტურობაც დათვლილია, გავლილია და შესაბამისად მიმართეთ და აქტიურად გამოიყენეთ. რაც შეეხება დანარჩენს, ის რაც უკვე ჩვენს არაჩვეულებრივ პარტნიორებთან ერთად ევროკავშირიდან არის გაკეთებული, ამ ძალიან მარტივ და გასაგებ მასალაში ასევე არის კვლავ აღნიშნული სურსათის ეროვნული სააგენტოს ცხელი ხაზი. თქვენ შეიძლება გქონდეთ რეკომენდაცია, თქვენ შეიძლება გქონდეთ შენიშვნა. თამამად დაუკავშირდით კი ბატონო როგორც ანამ ბრძანა 15 ნოემბერზე და შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები მოგმართავენ. დიახ, თუ შეიძლება ჩავთვლებით თქვენ ახსენეთ შედეგი და შედეგი ნამდვილად სახეზეა აი ამ ვაქცინაციების მოკლე პერიოდში, მხოლოდ 3 წლის, 4 წლის ვაქცინაციის პერიოდში ჩვენ შევძელით რომ 70%-ით შეგვემცირებინა ცოფის გამოვლინება ცხოველებში. ანუ ძალიან კარგი ვაქცინით, ძალიან კარგი დაფარვით ეს მიღწევადია. და ყოველწლიურად ეტაპობრივად ანუ მზარდი ვაქცინაციით მცირდება დაავადების გამოვლენების შემთხვევები, არა მხოლოდ ცოფის შემთხვევაში იგივე შედეგი გვაქვს. ჭილეხთან მიმართებაში, ასევე სხვა დაავადებებთან მიმართებაში. ანუ ეს შედეგი არის თვალსაჩინო, არის რაიონები თუ დაუშვათ 2013 წლისთვის 37 რაიონი იყო დაინფიცირებული ცოფით, 8 რაიონზე ვართ დასული, ის 8 რაიონიც, გარკვეული პრობლემები არის ტრანსსასაზღვრო კუთხით, ანუ მეზობელ სახელმწიფოებთან და აი სწორედ აი ამ რაიონებშიც უფრო ეფექტურად მუშაობთ წელს და იმედი გვაქვს რომ და დარწმუნებულიც ვართ რომ მომავალ წელს კიდევ უფრო კარგ შედეგებს დავდებთ, მხოლოდ მოსახლეობასთან თანამშრომლობით, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ბრძანეთ, თუ ცხოველის პატრონმა არ მოისურვა და ესე ძალით და მოგვიწია ვაქცინაციის ჩატარება და ასე თქვათ ჯიკაობით, ეს საქმე ვერ მიგვიყვანს, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ კანონში გათვალისწინებულია შესაბამისი საჯარიმო სანქციებით 100-დან 500 ლარამდე იმ შემთხვევაში, თუ ცხოველის პატრონი უარს აცხადებს. დიახ, იმიტომ რომ სხვას უქმნის, აი სწორედ ბრძანეთ, ხანდახან არის ხოლმე, რომ აი ჩემი ცხოველია და რასაც მინდა იმას უზავ. თქვენი ცხოველია, მაგრამ ის გარეთ გადის, სხვა ცხოველებთან აქვს კავშირი. აი ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე ანალოგს, აი გრიპიანი ადამიანი სამსახურში რომ გამოცხადდეს და თქვას რომ გრიპი მე მაქვს და თქვენ ხო, აი თქვენ რატომ ეკითხებით ამას და გაავრცელოს დაავადება. სწორედ ასე სამწუხაროდ ვრცელდება დაავადებები და აუცილებელი არაიმუნური ცხოველებისგან, ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია მასიური ვაქცინაცია ჩატარდეს. ლაშა ყოველთვის გქონდეთ საქმიანი დილის, BMG-ის ყველა ეთერის იმედი საიმისოთ, რომ სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტი ყოველთვის სასურველი სტუმარი იქნება საიმისოთ, რომ ვისაუბროთ ამ და სხვადასხვა თემებზე, მით უმეტეს, რომ სახელმწიფოს ძირითადი თანამონაწილეობით ასევე ჩართულობა არის ევროკავშირისა, ევროკავშირის საქართველოს მადლობა მათ პარტნიორობისთვის, მადლობა ყველას, ვინც ამაშია ჩართული. ურმესი მადლობა ლაშა ავალიანს ჩვენთან ყოფნით. დიდი მადლობა თქვენ. იგი ამ დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ.
და ახლა კიდევ ერთი თემა, ბოლო დროს ადგილობრივი თუ უცხოელი ინვესტორები პრაქტიკულად ერთხმაში საუბრობენ გახშირებულ კორუფციულ სქემებზე, რომლებშიც როგორც წესი ერთი ან რამდენიმე მაღალ ჩინოსთვის კვალი აუცილებლად ურევია. პრობლემა ისიც, რომ ამ ხმებთან დაკავშირებით სამართლებრივი არგუმენტები იგვიანებს და ისიც, რომ რაც არ უნდა იყოს ბოლო პასუხი გახშირებულ საუბრების თემაზე, ის ქვეყნის იმიჯს ძალიან აზიანებს. ელენე ჩომახიძემ შეკრიბა იდეაში ყველა პრეტენზია, რომელიც ბოლო პერიოდში კორუფციასთან დაკავშირებით ისმოდა ამ ქვეყანაში და მე შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურად გამიზნულად ჩვენ ეს თემა გავაკეთეთ ზუსტად ვეტერინარიის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან საუბრის შემდეგ, სწორედ ცოფზე საუბრის შემდეგ, რადგან პირდაპირ ვამბობთ, რომ BMG ცოფთება ნებისმიერ ისეთ თემაზე, რომელიც ქვეყნის ინვესტიციებს და FDI-ს უკავშირდება. ასე რომ, როგორც ვეტერინარიის დეპარტამენტს ექნება სრულად ჩვენი მხარდაჭერა ამ ვაქცინაციის თემაში, ასევე ქალბატონებო და ბატონებო, იცოდეთ, რომ ინვესტიციებს გაფრთხილება უნდა და ინვესტორებს კიდევ უფრო მეტი. ხო და შესაბამისად, მოდი ერთი ვნახოთ ელენე ჩომახიძის ეს სიუჟეტი, შემდეგ კი თავად ელენე შემოგიერთებათ უკვე სტუმრით. რეალურია თუ არა საფრთხე იმისა, რომ საქართველოში კორუფციის საკითხმა ისევ შეიძინოს აქტუალობა. მიღმა სახელმწიფო თუ არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშებისა არსებობს კიდევ ერთი აპრობირებული ინდიკატორი, რის მიხედვითაც ქვეყანაში კორუფციის მაჩვენებლის განსაზღვრაა შესაძლებელი. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში სხვადასხვა მედია საშუალებების მეშვეობით არაერთხელ გავრცელდა უცხოელი თუ ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში კორუფცია დაბრუნდა. ოლეგ ოსინოვსკი ერთ-ერთია, ვინც ქვეყანაში არსებულ კორუფციულ გარიგებებზე საუბრობს. მაშინ, როდესაც საქართველოში საქმიანობას ვიწყებდი, ანუ 10 წლის წინ ვერავინ გაბედავდა ინვესტორთან გარკვეული კორუფციული გარიგების შეთავაზებასაც კი. მინიშნებაც კი არ იყო მათი მხრიდან, ახლა კი ჩვენ ასეთი შეთავაზებების შესახებ გვესმის და თან აქტიურად. ჩემი აზრით, საქართველოში კორუფციის მაჩვენებელი დღითი დღე იმატებს, თუმცა ცხადია, ჩვენ ნულოვანი ტოლერანტობა გვაქვს აღნიშნული საკითხის მიმართ და ასეთ დიალოგებში თუ მოლაპარაკებებში არც კი ვიღებთ მონაწილეობას. ეს ჩემთვის პრინციპის საკითხია, თუმცა ამით ფაქტი არ იცვლება. ესტონელი ბიზნესმენი არ ყოფილა ერთადერთი, ვინც ქვეყანაში კორუფციის აქტუალობაზე ალაპარაკდა. საინტერესოა გასული კვირების განმავლობაში გავრცელებული ფარული ჩანაწერით, სადაც სავარაუდოდ სპორტის ყოფილი მინისტრი ლევან ყიფიანი და ომეგა ჯგუფის მენეჯმენტის წარმომადგენლები საუბრობენ. ჩანაწერის მიხედვით ყიფიანი ორი მინისტრის, ნოდარ ხადურისა და დიმიტრი ხუმზიშვილისთვის ავტომობილებს ითხოვს. როგორც ქართველი, ისე უცხოელი ბიზნესმენების საკითხით უკვე დაინტერესდა ბიზნეს ომბუდსმენი. გავეცანით ბიზნესმენ ოლეგ ოსინოვსკის განცხადებებს, რომლებიც მედიაში გავრცელდა. ყველა მსგავსი განცხადება და მათ შორის, რა თქმა უნდა, ესეც ითხოვს ყურადღებას და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი დაინტერესდება საკითხით. მნიშვნელოვანია, რომ ინვესტორმა სახელმწიფოს მხრიდან ბიზნეს საქმიანობის ხელი შეშლის თუ შეფერხების კონკრეტული ფაქტი წარმოადგინოს. ჩვენ მზად ვართ დავინტერესდეთ საკითხით და მოვახდინოთ შესაბამისი რეაგირება. მოსაზრებას, რომ ქვეყანა მართვის კორუფციულ სისტემას უბრუნდება, ეთანხმება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევითი პროექტების ხელმძღვანელი ანტიკორუფციული რეფორმების სფეროში ერეკლე ურუშაძე. როგორც ის ამბობს, ბოლო წლებში გამჭვირვალობა საქართველოს არაერთმა ბიზნესმენმა მიმართა კონკრეტული ჩივილებით. აღნიშნული ბიზნესმენების მტკიცებით, მათ ჰქონდათ არაერთი შემთხვევა, როცა სასამართლოში და სხვა სახელმწიფო უწყებებში ქრთა მიმოთხოვეს. ბოლო პერიოდში ამ გახმაურებული მასალების საფუძველზე ვხედავთ, რომ ეს მართლაც არ არის ერთეული შემთხვევები და სისტემური პრობლემის თუ ტენდენციის სახეს იღებს. არაერთი შემთხვევაა და ჩვენ ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ რაღაცნაირად სისტემურად შეხედოს ამას და იფიქროს იმაზე, სისტემა როგორ გავაუმჯობესოთ, რომ უკეთესად მოხდეს ასეთი შემთხვევების პრევენცია პირველ რიგში და თუ პრევენცია ვერ ხერხდება, მაშინ უკვე გამოძიება. ერეკლე ურუშაძისა და სხვა რამდენიმე ბიზნესმენისგან განსხვავებით, საქართველოში კორუფციის არსებობას არადასტურებს TBC ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე და ამბობს, რომ ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს გაუარესება არ შეიმჩნევა. დაახლოებით 50-ზე მეტ არსებული ინვესტორ TBC ბანკის და პოტენციურ ინვესტორს შეხვდით როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ისინი ხედავენ ქვეყანას საინტერესოდ, აწყობა ინვესტორების არის საკმაოდ პოზიტიური და შესაბამისად ფიქრობ, რომ ეს მოლოდინები უნდა გამართლდეს. ყველა არსებული ზემოთხსენებული მაგალითიდან გამომდინარე, უცხოელი ბიზნესმენები ისევე როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ერთხმად თანხმდებიან იმაზე, რომ ქვეყანას ანტიკორუფციული სტრატეგია და დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სამსახური სჭირდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რეკლამის შემდეგ დაპირების სამო ბრელინე ჩომახიძე გვერდება სტუმართან ერთად ელენე დილა მშვიდობის და მესამე შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ირაკლი გაფრინდაშვილი საერთაშორისო სავაჭრო პალატის საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარე და იურიდიული ფირმა GLCC-ის მმართველი პარტნიორია დღეს ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ თავისუფალი ინდუსტრიული ზონების სამართლებრივ მიმართულებაზე და რეგულირებაზე. დილა მშვიდობის ირაკლი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და პირდაპირ გადმოვალთ თქვენთან ასეთი შეკითხვით. ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება პირველ რიგში სამართლებრივი რეგულირება ასეთი კომპანიების საქმიანობის, რომლებიც ესე ვთქვათ, საქმიანობას ახორციელებენ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში და შემდეგ როგორც მე ვიცი, აღნიშნულ კომპანიებთან მიმართებით არსებობს გარკვეული სამართლებრივი კაზუსები, რომლის თვალსაზრისითაც შეგვიძლია, რომ ვთქვათ, ვისაუბროთ, რა არის პრობლემა დღესდღეობით ასეთ კომპანიებთან მიმართებით. რას საქმიანობენ ეს კომპანიები და რა პრობლემები შეიძლება რომ შეექმნათ მათ იმის გამო, რომ ამ კომპანიების უმრავლესობა საქართველოში არ ახორციელებს საქმიანობას? მადლობა კითხვისთვის, ელენე. ანუ პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საქართველოში არსებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონები ეს არ არის, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენთან გაიგივებული არის ოფშორული ზონა. ანუ ეს არის აბსოლუტურად გამიჩნეული, განსხვავებული სამართლებრივი და ფინანსური, ასე ვთქვათ, ფორმატი ოფშორისგან განსხვავებით ამ ტიპის კომპანიებს და თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში საქმიანობა ძალიან სპეციფიურად არის დარეგულირებული როგორც თავისუფალი ინდუსტრიული ზონების შესახებ კანონით, ასევე საგადასახადო კოდექსით. განსხვავებით საქართველოს ჩვეულებრივი საწარმოებისა, მათ გააჩნიათ გარკვეული საგადასახადო პრეფერენციები, შეღავათები და ეს არის ზუსტად ერთადერთი განსხვავება შეიძლება ითქვას ჩვეულებრივ ქართულ კომპანიასა და თავისუფალი ინდუსტრიული ზონის კომპანიებს შორის. საგადასახადო შეღავათების შესახებ პრინციპში ცნობილია და ვიცით. თუმცა ამ სამართლებრივ ნაწილზეც კითხავდით, აი რეგულირების თვალსაზრისით, ხომ არ არის რაიმე ისეთი შემთხვევები, როდესაც პრობლემა ექმნებათ ასეთ კომპანიებს და თითქმის ნიშნის ქვეშ დგება მათი სამართლებრივი მდგომარეობა, ესე ვთქვათ. კი ბატონო, აი ამასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ წლები არის უკვე და მიმაჩნია, რომ ძალიანაც სწორად საქართველოს მთავრობის სხვადასხვა წარმომადგენლები, განსაკუთრებით ეკონომიკური გუნდის წევრები, როგორც საქართველოში არსებულ ყველა, ასე ვთქვათ, საინვესტიციო ფორუმზე, ასევე საზღვარგარეთ ახდენენ საქართველოში არსებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონების რეკლამირებას, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, თუნდაც უცხოელი ბიზნესმენებისთვის, რომლებიც რეალურად საქართველოში თუნდაც ბიზნესის კეთებით არ არიან დაინტერესებული, მაგრამ თავიანთი საერთაშორისო ბიზნეს საქმიანობისთვის შეუძლიათ ჩამოვიდნენ და გამოიყენონ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში არსებული შესაძლებლობები. აი ეს ერთი მხარე არის, როდესაც მთავრობა ამას აპიარებს და კიდევ ერთხელ მიმაჩნია, რომ სწორად და მეორე მხარე არის, როდესაც პრაქტიკაში თავისუფალი ინდუსტრიულ ზონების კომპანიებს ბოლო პერიოდში შემიძლია ვთქვა, ეს არ არის რაღაც გრძელვადიან პერიოდში გაწეული. ბოლო პერიოდში არის ეს ტრენდი, რომ ზუსტად თავიანთი საერთაშორისო ფინანსური ოპერაციების კუთხით ექმნებათ გარკვეული წინააღმდეგობები. რომელი ორგანიზაციების მხრიდან, საბანკო წყობების მხრიდან? კი, ძირითადად ეს არის ანუ ასეთ ტიპის კომპანიებს და ბანკს შორის ურთიერთობა, რომელშიც ერთის მხრივ მთავრობა არც უნდა ჩაერიოს სავარაუდოდ, თუმცა არის მეორე მხარე, როდესაც გარკვეული თამაშის წესები თავად ბანკებმა ან დაუშვათ ეროვნული ბანკის მეშვეობით, ან დამოუკიდებლად ასეთ კომპანიებთან და თვითონ თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ადმინისტრატორ კომპანიებთან უნდა შეთანხმდნენ. იმიტომ რომ შეუძლებელია დაუშვათ კომპანია, რომელიც წლებია ოპერირებს თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში და მას დაუშვათ არ ქონია
პრობლემები არც სამართალდამცავ ორგანოებთან, არც საგადასახადო ორგანოებთან, არც თავად ბანკთან, უცბად აღმოჩნდა ისეთ მდგომარეობაში, რომ ბანკი ითხოვს ისეთი ტიპის, დაუშვათ ბანკი აყენებს ისეთი ტიპის მოთხოვნებს, რომლის შესრულებაც ასეთი კომპანიების მხრიდან პრაქტიკულად შეუძლებელია და უკვე ის გამომდინარეობს იქედან, რომ ეს კომპანიები საქართველოში არ ახორციელებენ საქმიანობას. ერთ-ერთი მიზეზი თუ რატო ხდება დამატებითი, ასე ვთქვათ, უფრო გართულებული პროცედურების დაყენება ასეთ კომპანიებისადმი, არის ის, რომ მათი ფინანსური ოპერაციების კონტროლი ნაკლებად ხდება საქართველოს მთავრობის მიერ, იმიტომ რომ ძირითადად ეს ოპერაციები ხდება საერთაშორისო დონეზე, ანუ საქართველოს გავლით სხვა ქვეყნებში. თუ შეგიძლიათ რომ დაგვისახოთ ბანკი, თუ ეს ეხება თქვა ძირითადად ესე კონკრეტულ ბანკს ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ დიახ, ეს არის ყველა ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ბანკი, რომელსაც აქვს მრავალფეროვანი პროდუქტი, რომელსაც აქვს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო, ანუ A-კლასის ბანკებთან კავშირი და საკორესპონდენტო ანგარიშები, ანუ დიდ ბანკებზე არის საუბარი, რომელსაც მეორეს მხრივ ყავს თავისი ფინანსური უბრალოდ ტრანზაქციების მონიტორინგის საკმაოდ მსხვილი და პროფესიონალი სამსახურები, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერი და ყველა საეჭვო ტრანზაქციის გაკონტროლება, ამის და მიუხედავად ეს ხდება უფრო მასიურად, ეს არ არის დაუშვათ კონკრეტულ ოპერაციებთან დაკავშირებით, ეს უფრო რაღაც ტრენდი არის, ვიდრე რაღაც სპეციფიური ოპერაციების, საეჭვო ოპერაციების, მოდით ესე ვთქვათ, კონტროლი, რომლის კონტროლის კიდევ ერთხელ უნდა ხდებოდეს, თუმცა ეს არ უნდა იყოს რაღაცა ერთიანი მიდგომა ყველასადმი. თქვენ გაქვთ თქვენს კომპანიას და თქვენს გაქვთ საქმიანი ურთიერთობა თიში შემავალ კომპანიებთან, როგორც ვიცით და მათი მხრიდან როგორი გამოხმაურება ასეთ ვთქვათ შემთხვევებთან დაკავშირებით, როდესაც ისინი ბანკებთან გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან, შესაძლებელია ეს არ იყოს ისეთი მასშტაბური პრობლემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საოპერაციო მიმართულებით ჯერჯერობით ეს პრობლემა ასე ვთქვათ არ არის მართალი ბრძანეთ მასშტაბური და გლობალური, თუმცა კიდევ ერთხელ აქეთკენ მიდის ყველაფერი, რომ გახდეს უფრო მეტი კომპანიისთვის, ასე ვთქვათ, დაბრკოლება. თვითონ ის კომპანიების მხრიდან არის სრული მზაობა იმისა, რომ მოხდეს ყველა მათი ფინანსური ოპერაციის, ასე ვთქვათ, დოკუმენტაციის წარდგენა, მოხდეს შესაბამისი ახსნა-განმარტებების წარდგენა, მოხდეს დაუშვათ მათი კონტრაგენტი უცხოელი კომპანიების გამჟღავნება, ასე ვთქვათ, თუ სადრის გამო ხდება ეს გადარიცხვა, ხო? იმისათვის რომ რისკები აიცილონ თავიდან ბანკებთან ურთიერთობისას. მათ არ შეექმნათ პრობლემები და მეორეს მხრივ ბანკიც, ასე ვთქვათ, მაყოფილი იყოს და კი ბატონო, საინტერესოა, მოდით ცოტა ზოგადად შევხედოთ თიზების საკითხს და თიზების საკანონმდებლო რეგულირების საკითხს. საინტერესოა, რა მიმართულებით, თუნდაც მას შემდეგ, რაც ჩვენ ეს კანონი გვაქვს 2007 წლიდან, რა მიმართულებით საჭიროებს თქვენი შეფასებით კორექტირებას აღნიშნული კანონი და ხომ არ არის თქვათ ისეთი რამ, რაც თუნდაც გარკვეულწილად პრობლემებს ქმნის და გარკვეულ დაბრკოლებებს კომპანიების საქმიანობაში, თქვათ უცხოური კომპანიების საქმიანობაში. ჩემი აზრით, ანუ თავად თიზის ინსტიტუტი და თიზის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მართლაც ხდება ფინანსური რესურსების, საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსების შემოსვლა საქართველოში და საქართველოს გავლით შემდეგ უკვე ოპერირება. თიზების არსებობით სარგებლობს არა მარტო თვითონ ადმინისტრატორი, რომელიც შესაბამის რეგისტრაციო და სალიცენზიო მოსაკრებელს იღებს, არამედ თვითონ ქვეყნის შიგნით თავად ბანკებს საკმაოდ მსხვილი შემოსავლები აქვს თიზის კომპანიის მომსახურებიდან. საკონსულტაციო კომპანიებს აქვს საკმაოდ დიდი შემოსავალი, ვინაიდან რეალურად ამ საკონსულტაციო კომპანიების მეშვეობით ხდება თიზის კომპანიის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირება. რაც შეეხება საკანონმდებლო რეგულაციას, არსებობს თავისუფალი ინდუსტრიული ზონების კანონი, რომელშიც პრინციპში საკმაოდ დეტალურად არის გაწერილი ყველა ის პროცედურა, რომელსაც უნდა იცავდეს, თუ რა საქმიანობის უფლება აქვს თიზის საწარმოს, რა საქმიანობის უფლება არ აქვს თიზის საწარმოს. ეს ასევე საგადასახადო კოდექსში არის ძალიან დეტალურად ასახული. ხომ არ საჭიროებს ეგ გარკვეულწილად კოორდინირებულ მუშაობას სხვადასხვა უწყებებთან, აღნიშნული თიზის მუშაობა, ესე რომ ვთქვათ, კოორდინაციაში, იმისათვის, რომ უფრო მეტად სრულყოფილი
იყოს აღნიშნული კანონი. თუნდაც ისევ გამოეხმაურები იმ кейს, რომელიც თქვენ ახსენეთ. დიახ, მე ვიტყოდი, რომ არის იმის რესურსი, რომ ეს კოორდინაცია იყოს უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ხელშესახები, მეტად უფრო სარგებლის მომტანი, როგორც კერძო სექტორისთვის, ამ კომპანიებისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, მაგალითად ვიტყოდი, რომ შესაძლებელი არის ეროვნულმა ბანკმა გარკვეული ინსტრუქცია გამოსცეს იმისთვის, რომ თუ კომერციულ ბანკებს აქვთ ეს პრობლემა თიზებთან მიმართებაში და აწუხებთ ეს და აქვთ იმის შიში თუ ხედავენ იმის საფრთხე, რომ რაღაცა გაეპაროთ, ანუ დადგინდეს ნეიტრალური ორგანოს მიერ ისეთი თამაშის წესები, რომელიც ზუსტად იქნება, ასე ვთქვათ, ზუსტად იქნება ნათელი თვითონ თიზის კომპანიისთვის თუ რა შემთხვევაში არის მოთხოვნადი. ორივე მხარეს გაუმარტივებს ასე ვთქვათ. რა შემთხვევაში რისი მოლოდინი უნდა გქონდეს და ამავდროულად ბანკსაც არ ექნება იმისი მოთხოვნა, ანუ ყველაფრის, ასე ვთქვათ, და მაქსიმალური დოკუმენტაციის თუ ინფორმაციის მოთხოვნის უფლება ან საშუალება, როდესაც ძალიან მარტივი ოპერაცია ტარდება. ანუ თუ ორივე მხარესთვის, ანუ ბანკისთვისაც და თვითონ კომპანიისთვისაც წინასწარ იქნება ცნობილი თუ რა შემთხვევაში რა დოკუმენტი უნდა წარადგინოს, რა შემთხვევაში რა ტიპის ტრანზაქცია შეიძლება დაიბლოკოს, მე მგონი ეს ყველასთვის უფრო მისაღები იქნება თავად ბანკისთვის, რომელიც აიცილებს დაუშვათ საეჭვო ოპერაციას თავიდან და რა თქმა უნდა თიზის კომპანიებისთვის, რომლებსაც ეცოდინებათ, რომ მათი ესა თუ ის ოპერაცია შესაძლოა ჩაითვალოს რისკის მქონედ და დამატებით დოკუმენტაციის წარდგენისთვის იყვნენ მზად. ანუ სხვა თვალსაზრისით თქვენ თვლით, რომ პრინციპში თიზების შესახებ კანონმდებლობა არის დახვეწილი და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი. ერთადერთი აი ამ კითხვის ნიშნებს აჩვენებს. არა, არსებობს კიდე დაუშვათ გარკვეული საკანონმდებლო ჩანაწერი, რომელიც ეხება თიზის კომპანიების მიერ მომსახურების გაწევას და იქ მითითებულია საგაცხადო კოდექსში 25 მუხლში, რომ მთავრობა ადგენს იმ მომსახურების ჩამონათვალს ნუსხას, რომლის გაწევის უფლება აქვს თიზის საწარმოებს. ეს ჩანაწერი 2012 წელს გაკეთა, თუმცა დღემდე ასეთი ნუსხა მთავრობის მიერ არ არის დამტკიცებული. ანუ გარკვეულწილად ხო კიდევ არის ეს ჩანაწერი გაითვალა ან ამოღებული იქნა სრულად, ან მოხდეს იმ ნუსხის დამტკიცება, რომელიც თიზებს ასევე უფრო ნათელს გახდეს თიზის კომპანიებისთვის თუ რისი უფლება აქვთ მათ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ირაკლი იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ამ თემაზე საუბრობდით. ირაკლი გაფრინდაშვილი, იურიდიული ფირმა GLCC-ის მმართველი პარტნიორი იყო ჩვენთან და საუბრობდით თიზების სამართლებრივ რეგულირებაზე და იმ კონკრეტულ ხარვეზებზე, რომელიც ამ მიმართულებით ფიქსირდება საქართველოში. მადლობა ელენეს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი საქმიანობას ამით ვასწრულებთ. ხვალ-დილის 8 საათამდე გემშვიდობებით. წინ გელოდება ძალიან საინტერესო დღის ამბების გამოშვება ტელევიზიის გუნდთან ერთად და ცოტა მოგვიანებით უკვე ქალების ნარატივის და საქმის კურსის ეთერები. ბედნიერ დღეს გისურვებთ.